Nigel of Destruction, yeah. Yeah, man. You know how it is, you know how it Yeah, be. now we go. მოგესალმებით გვაჯიჯიებო, ჩანგურიებო, ფუჩეჩიებო. ასევე გვინდა shout-out-ი გავუკეთოთ ყველა ბებერ ჩუჩეკს, რომელიც ჩვენ პოდკასტს უყურებს, იმიტომ რომ ჩვენი მტრები, ჩვენი მეგობრები არიან. როგორიც უნდა იშხერდეს, ეგრე მიიღეთ. დღეს, როგორც წინა პოდკასტში შეგვირდით, ვისაუბრებთ Memphis Rap-ზე. და ვინ უნდა მომეყვანა Memphis Rap-ზე სალაპარაკოდ, თუ არა ადამიანი, რომელმაც პირველად მე მაზიარა და მაკურთხა და ნათლობის წყალი გადამასხა და კაროჩ ჩემი ნათლია ლევანი. ლევანი მომნათლა პირველად ჩამიგდო რომელი იყო Underground Volume 1. მაგას ჩაგიგდებდი, იმიტომ რომ მე მგონი ყველაზე მეტად მიყვარს. ხო, ეგ მახსოვს და ეგეც მახსოვს რომ მაშინ ვერ დავუმღავე მაგას, რაზეც აუცილებლად ვისაუბრებ და მოდი აქ ტაშის ეფექტს დავადებთ. ლევან გელაშვილი, ჩვენი ლევანდელი სტუმარი, ჩვენი ძმა და მეგობარი, არანაირად ახლოს ბებერ ჩუჩექსებთან, არანაირი ურთიერთობა არ აქვს. ის არის წმინდა გვაჯაჯია და წმინდა ჩანგურია. მადლობა რომ მომიწვიე Memphis-ზე შენთან რომ Memphis-ზე ვილაპარაკებდი უფრო მეტად ვისთან უნდა გამისწორდეს მაგაზე ლაპარაკი, წარმოგენა არ მაქვს და განვანათლოთ მეგობრებიც რა, იმიტომ რომ ისეთი ჟანრი არის რომ რაც მეტი ადამიანი მოისმენს, თუ უკეთესი იქნება და თან რავი, ვინ უსმენს Memphis საქართველოში. ალბათ ერთი მოდი პოზიტიურად შევხედოთ და 1000 კაცი. ძალიან პოზიტიური შეხედულება არის. მე მაგალითად, აი, შემიძლია ვთქვა, რომ ბევრი ისეთ ადამიანს ვისნობ, ვისაც ჰიპ-ჰოპი უყვარს რა და აი, შენ გარდა ვინც მახსენდება, რომ აი Memphis-ი ევასება და რამე, აი, ორი კაცი მახსენდება მარტო. ოკეი. ასე რომ 1000 ძალიან პოზიტიური თემა არის ჩემი. მოდი ვთქვათ, მოდი მოვიკითხოთ ეს 1000 ადამიანი, რომელიც დიდი ალბათობით თუ YouTube-ზე ამ thumbnail შეხვდება და Memphis Rap-ს დაინახავს, შემოვა და გვიცქერს და ხელი დაუქნიოთ 1000 თუ არ თუ უსმენენ და ნახეს და არ შემოვლენ და აი ბებერ ჩუჩექსების რაოდენობა გაზრდილია ფაქტიურად. ეგრე გამოდის. მთელი მუღამი ამ ყველაფრის არის ის, რომ ეს არის შესავალი Memphis Rap-ში. დღესაც რაღაც დონეზე ცოტა name drop-ერები ვიქნებით, როგორც წინა ვიდეოში მე და იო ვიყავით. ბევრ საინტერესო ალბომზე ვისაუბრებთ და ბევრი საინტერესო ადამიანის არსებობის შესახებ გაიგებენ, დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლები. ეხლა კი გადავიდეთ მაშინ პირდაპირ Memphis-ზე და Tennessee-ის შტატი Memphis-ი, რომელიც ცნობილია იმითი, რომ აი უთრეშესი შტატია. წინათ საუბრობდით მე და შენ, რომ სასიზღარ პირობებში უწევდათ ტიპებს ცხოვრება. იმენა 90-იანების საქართველო იყო რაღაც პონჩი, აი ეგ რომ ახსენდება, იმენა ის მახსენდება. ეგეთ ცუდ პირობებში ტიპებმა რომ როგორღაც მოახერხეს და საერთოდ რამე ქნეს, იმის გარდა რომ ერთმანეთი მოეკლათ და დაეჩიჩქნა საჭმელზე გასულიყვნენ, აი ამის გარდა რომ რაღაც გააკეთეს, ეგ უკვე დასაფასებელია. რაც აუცილებლად მინდა ვახსენო, Memphis-ი არის ქალაქი, სადაც ბლუზი ყვაოდა. მიუხედავად იმისა, რომ 1000 წელი ცხოვრობდა ამ ქალაქში, ბლუზი ყვაოდა. Elvis Presley-ც თუ სწორად მახსოვს Memphis-დან არის. Stax Records-იც მანდ ჩამოყალიბდა, ერთ-ერთი პოპულარული რეკორდ ცენტრი, ესე ვთქვათ, Stax Records-ი, ლეიბელი და აი ესეთ ქალაქს, რომელსაც წესით ყურადღება უნდა ჰქონოდა ყურადღება უნდა ჰქონოდა მთელი ამერიკისგან და მიექცია. აბა ბიჭო ნახოთ ერთი აქ ხო ბლუზი დაიბადაო. ან იგივე სირზე ეკიდათ? ხო, აიიდან ბოლომდე სამწუხაროდ. უეჭველი სირზე ეკიდათ, იმიტომ რომ ტიპებს როცა საქმე არ ქონდათ, უბრალოდ მიდიოდნენ ერთმანეთთან და ზუსტად ხო. ხო, აი რა, დღეს რა ვქნათ? მოდი დღეს ჩვენ მეზობელი ლევანი მოვკლოთ. ეგ იყო რა კარგი მზიანი დღეა მეზობლის მოსაკლა. იმენა, ეგეთი თემა ქონდათ რა Memphis-ელებს. და ამ პერიოდში გამოჩნდა ერთი ამომავალი ვარსკვლავი. მაშინ, როდესაც East Coast-ი და West Coast-ი ერთმანეთთან იმან ჭიდილში იყვნენ ნიუ-იორკი და ლოს-ანჯელესში, რომ არაბიჯო ბუმბები გვირჩევნია თუ არაბიჯო ჯი-ფანკი გვირჩევნიაო, გამოჩნდა ჩვენი ძმა, ჩვენი მეგობარი
DJ ესპანელი ბუზი. ესპანელი ბუზი Spanish Fly, DJ Spanish Fly, რომელმაც 80-იანებში დაიწყო მოღვაწეობა როგორც DJ-ი, რა თქმა უნდა, DJ Spanish Fly. აკეთებდა მიქსებს, ამატებდა განსაკუთრებულ ბასებს, ცოტათი ანელებდა ამ ყველაფერს. ბევრისთვის მოულოდნელიც იყო 80 BPM-ზე, როდესაც შეაგდებდნენ რაღაცა კასეტას და 80 BPM იყო და ამავდროულად თან საცეკვაო იჭითებოდა, ანუ ყველასთვის რაღაცნაირად სტრანი იყო, რომ რა ჩემი ყლე არის ეს, რასაც ეს ტიპი გვთავაზობს და DJ Spanish Fly იყო ერთადერთი ადამიანი, რომელიც თავის კასეტას $25 ყიდდა. ხო, ერთ-ერთი საინტერესო ფაქტი და საერთოდ Memphis-ის მთელი მუღამიც ეგ იყო, რომ კასეტები და მაგაზეც ვისაუბრებთ. ხო, რადგან ეს უეჭველი სახსენებელი იყო, Spanish Fly იყო ადამიანი, რომელიც არის ფუძემდებელი, ეგრეთ წოდებული ნათლი მამა Memphis rap-ის. მან დაიწყო ეს ყველაფერი, მან გახადა cool, რომ ეს საქმე გეკეთებინა და DJ ყოფილიყავი და მას შემდეგ უკვე ვინც მოდიან და ვინც განავრცო ეს ყველაფერი იმ დონემდე, რომ საბოლოოდ ტრეპამდე და მიგოსამდე მივალთ დიდი ალბათობით, მაგაძეც ვისაუბრებთ მას შემდეგ, რაც ლევანი დაამატებს Memphis-ს. პირველ რიგში მინდა ვთქვა Memphis-ი რატომაც მიყვარს არის, რომ ძალიან უნიკალური კულტურული მოვლენა იყო Memphis-ი, რაც მოხდა, იმიტომ რომ მე სახში ვიმეცადინე და ისე მოვედი და მე ზუსტი სტატისტიკა მაქვს ახლა რას ვიტყვი, რომ Memphis-ი ისტორიულად თბილისზე ორჯერ პატარა ქალაქი იყო მოსახლეობით სულ. აჰა. ვაი, არ ვიცოდი. ანუ აი 1,200,000 რო ვიყავით 90-იანებში ჩვენ, Memphis-ი იყო 500-600,000 კაცი რა და ესეთი პატარა ქალაქში რომ მოხდა ესეთი მნიშვნელოვანი ისტორიული მოვლენა და საბჟანრის დაბადება, როგორც Memphis rap-ია და ვისაუბრებთ მოგვიანებით როგორი მნიშვნელოვანია და რამდენი რაღაცის შთამომყოფლად წინაპარი იყო, ასე ვთქვათ. ანუ ესეთი პატარა ქალაქში ესეთი მნიშვნელოვანი რაღაც რომ მოხდა და ესეთი უნიკალური ხმა რო ქონდათ ჩემი აზრით ძალიან მაგარი არის და ერთ-ერთი მოლოდნელი რაღაც არის საქართველოს მასშტაბით, აი რავი, ბორჯომი რო აფეთქდეს უცებდა რეპ სცენა რო კონდეთ ბორჯომელებს, 50 წლის მერე რო გავიხსენათ, რომ აუ გახსოვს ბორჯომში DJ ბორჯომსკი რეპ შვებოდაო, აი რაღაც ეგეთი ხო, ახსენება კი არა. დროს უსწრებდნენ ტიპები. ძალიან, ანუ 25 წელი გავიდა და 25 წლის მერე პოპულარული რაც იყო რეპში ძალიან ბევრი რაღაც Memphis rap-იდან მოდის და Memphis rap-ი რო არა, კაცმა არ იცის მომავალი ხმა hip-hop-ის როგორი იქნებოდა. აქვე ვახსენებ ეგეთ სახელებს, როგორიც არის A$AP Rocky, როგორიც არის Gucci Mane, Young Dolphy, Suicide Boys-ი, Space Ghost Party, ვაფშე მაგათი დაჯგუფება რო იყო კიდე. Raider, ხო, Raider Clan-ი თუ კაროჩე აღარ მახსოვს მაგათის. და რაც თავარია Ugly Mane, რომელზეც მე მოგვიანებით ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი, მაგრამ მაგაცის ახსენება იმენა არ შეიძლება. და ეს ყველაფერი მთელი ტალღა არ იქნებოდა რომ არა თავის დროზე 90-იანების ბოლოს და 90-იანების დასაწყისში ეს ავადმყოფი ხალხი არ ყოფილიყო. ჩემი აზრით ჩვენმა მაყურებლებმა არის იან რა მაგარ რაღაცას ვსვავთ და მე ამ საიდუმლო სასმლის რეცეპტს რა თქმა უნდა არ გავაჟღერებ, მაგრამ რო ისოდეთ მე ვსვავ ახლა ყველაზე მაგარ რაღაცას რაც შეიძლება რომ ვსვავდე და თქვენ არ ვსვავთ ამას. მე ვსვავ, ჩვენ შორის ეს განსხვავება რო ისოდეთ ისე რო არ დაგავიწყდეთ. სახელი რო უთხრათ? Young Ronnie. Young Ronnie. ხო, რას ვამბობ რო გეუბნა? Young Ron. შეიძლება მიხვიდეთ ნებისმიერ ბარში საქართველოში უთხრათ რომ გინდათ Young Ron და მას ვერ მიიღებთ თქვენ, იმიტომ რომ მხოლოდ აქისმევა ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა. მოიხსენე და ჩემი კატა რაღაც ეროტიულ პოზებს აკეთებს. Spanish Fly-ის შემდეგ მინდა გადავიდე ორ DJ-ზე. ერთი არის DJ Zirki და მეორე DJ Squeaky. DJ Zirki და DJ Squeaky Spanish Fly-სთან ერთად პიონერები იყვნენ Memphis-ის და რაც მოსმენელი მაქვს, აი მათი მუსიკა ისეთი Memphis-ური და ისეთი ასე ვთქვათ აგრესიული არ იყო, როგორც მოგვიანებით რეპერები, რომლებზეც ვისაუბრებთ, მაგრამ მათ რო საფუძველი ჩაუყარეს თავიანთი production-ით, ინსტრუმენტებით, რომლებსაც იყენებდნენ და იმ drum machine-ებით და ასე ვთქვათ, ამ მთელი მიდგომით ცალსახა არის ეს და Zirki-ზე აუცილებლად ის უნდა ითქვას, რომ ანუ Memphis ძალიან უყვარდა, რომ ერთმანეთს სემპლავდნენ და აი ზოგადად ხო ის დამოკიდებულება არის მუსიკაში, რომ აი ვიღაცას რო სემპლავ, ის ვისაც სემპლავ უფრო თესლი ტიპი არის რა, მაგრამ Memphis-ში იმდენად ლოკალური მოვლენა იყო და იმდენად ერთმანეთის რაღაცებს აძრობდნენ, რომ Zirki-ის ერთ-ერთი სიმღერა, რომლის სახელიც არ მახსოვს, Too-Sick. ერთ-ერთი ყველაზე მეტად დასემპლილი Memphis ტრეკი არის. თუ ყველაზე საერთოდ თუ ყველაზე არა, ხო. Zirks და Squeaky-ის
სხვათა შორის ძალიან ცუდი დამოკიდებულება გქონდა ჩვენი მეგობრების მიმართ, რომლებსაც ქვიათ 36 Mafia. DJ Squeaky შენ რასაც იძახდი რომ Spanish Fly Squeaky და ზირკი რაც აკეთებდნენ, ეგ იყო თითქოს pre-Memphis ხანა. ჯერ signature sound-ი არ ქონდათ ტიპებს ნაპოვნი, იმიტომ რომ ეს ტიპები მე როგორც ვიცი, horror ხმებს და ეგეთ რაღაცებს არ სემპლავდნენ, ესენი უბრალოდ DJ-ები იყვნენ, რომლებმაც მერე დაიწყეს სხვებისთვის production-ი. ხო, ანუ ესენი იყვნენ DJ-ები, რომლებიც კლუბში რო უკრავდნენ, შიგადაშიგ თავიანთ ტრეკებს დროპავდნენ ხოლმე, აი შენ რო ახსენე double BPM-ზეო და ხმა რო ქონდაო და არა მარტო ელექტრონული მუსიკა, ეგენი მაგ რაღაცებს აკეთებდნენ და ამ ხმის პიონერები არიან, ასე ვთქვათ, ვინც ამ ყველაფერს წაეთამაშა და შეეხო და მოგვიანებით იმდენად აგრესიული და იმდენად დამახასიათებელი და ვისაუბრებთ როგორიც გახდა, რომ სხვები უფრო ასოცირდებიან ამ ხმასთან, მაგრამ მე მგონია რომ 36 Mafia იმიტომ არ ევასებათ, რომ Memphis Rap-ში კარგად შეხედული ვინც არ არის, თითქმის ყველა 36 Mafia-ს მიაწერს ამ ჟანრის პოპულარიზებას და ჩამოყალიბებას, ასე ვთქვათ, რაც საერთოდ არ არის მართალი, იმიტომ რომ 36 Mafia სანამ პოპულარული გახდებოდა 2-3 წლით ადრე ისინი ძალიან სერიოზულ რაღაცებს უბერავდნენ და 36 Mafia-ს თავის მხრივ რაღაც ინტერვიუებში მათ მოიხსენიებს როგორც OG-ებს. ხო, ბაზარი არა. სხვანაირად არც გამოდის, თუნდაც იმ ფაქტის გამო, რომ 1990 წელს Gangsta Pet იყო ტიპი, რომელმაც გამოუშვა number 1 suspect-ი, მაშინ პირველი რას ეძახიან, პირველი სრული ალბომი Memphis-ურ სტილში გამოუშვა Gangsta Pet-მა, რომელიც მოხდა 90-ში. და თუ 36 Mafia-ზე ვსაუბრობთ, ყველაზე დაბლა რაც შეგვიძლია ჩავიდეთ, ალბათ არის 92-13. ხო და ამიტომ პიონერებად მაინც ეს ტიპები არიან, ამათმა ჩაუყარეს საფუძველი და ვინ გახადა პოპულარული უკვე me მაგარი საკითხი არის პოპულარული ვინ გახადა. ეხლა ამებზე ესე ვბაზრობ, რომ პიონერები კი ისინი ხოაზე ხარ, მაგრამ აი ვინც მართლა პოპულარული გახადა, მაგათ მიმართ სულ სხვა ემოცია მაქვს რა. ხო. თვითონ ზირკის და სკვიკის მიმართ მე არანაირი ეს არ მაქვს რა, გულით კავშირი არ გამაჩნია ამ ადამიანებთან. ხო. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე ალბომის production-ში ჩართულები იყვნენ, რომლებსაც ვუსმენ, ის სიყვარული, რასთანაც ყველაზე მეტად გამაჩნია, ამათან არაფერ შუაში არა. ამათან არ არის ზირკზე ერთადერთი შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან თესლი სამნისფერი ქავერი აქვს ერთ-ერთ ალბომზე, თავის კალარო ხატია და ვაფასებ, რომ ერთ-ერთი სულის ჩამდგმელი არის, მაგრამ მე Memphis-ი რის გამოც მიყვარს და რის გამოც ასე გადავეშვი ამ ჟანრში, ეგ ადამიანები ნამდვილად არ ყოფილან, მაგრამ ჩვენ რესპექტს ყოველთვის დაიმსახურებენ, იმიტომ რომ ისინი რო არა ეს ყველაფერი არ იქნებოდა. კი ბატონო. სწორედ ამიტომ ახსენეთ, საბოლოოდ განმეორდები ეს სამი ადამიანი, DJ Spanish Fly, DJ Sirky და DJ Squeaky. ეს არის ყველაზე მაგარი სასმელი საერთოდ. ჩემ ჩამონაწერს რომ არ ავწდე ქრონოლოგიურად მიწერია 91-ში რო Gangsta Pet-მა გამოუშვა ალბომი, მაგის მერე გაიჩნდა 91-ში 8 Ball და MJG, რომელმაც Listen to the Lyrics ალბომი დადეს. ეგ მინდა დამეთქვა და მაგის მერე წამოვიდა DJ Squeaky, DJ Sirky და DJ Police და короче. ხო, ეგ მინდა უბრალოდ მეხსენებია, რომ 8 Ball და MJG-ს ქონდა 91-შიც, მიუხედავად იმისა, რომ ცნობილები არიან 93-ის Coming Out Hard ალბომით. მოდი ბარე იმას ვიტყვი, რომ 8 Ball and MJG იყვნენ ტიპები, რომლებმაც ძალიან დიდი ინსპირაცია მაინც დაიტოვეს West Side-ისგან. ზუსტად. აი წმინდა Memphis-ი არ იყო. წმინდა Memphis-ი არ იყო და ის უფრო funky და უფრო მეგობრული hip-hop-ი არის, ვიდრე Memphis-ში, რასაც ვიხილავთ და ანუ მე მიყვარს, მაგრამ აი ჩემ ფავორიტებში იმიტომ შევიყვანდი, რომ მიხედავთ იმისა, რომ მაქედან არიან, ის დამახასიათებელი საუნდი, რაც Memphis Rap-ზე მახსენდება, უფრო ჩემთვის მათთან ნაკლებად ასოცირდება. ხო, ბაზარი არა. ისევ ისტორიას გავყვეთ და აი 92-ში უკვე 91-ის შემდეგ Listen to the Lyrics ალბომის შემდეგ 92-ში გამოჩნდა ისეთი ადამიანები, როგორიც არიან Kingpin Skinny Pimp-ი, ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი, Al Capone, რომელიც თავისი ტექსტებით იყო ცნობილი, Tommy Wright-ი, მესამე, თუ როგორ ქართულად Tommy Wright the Third. ზოგჯერ T3-ს დაუძახებ, იმიტომ რომ რატომაც არა. რატომაც არა, მე Tommy Wright the Third-ს დაუძახებ, იმიტომ რომ
აი მისი სახელის თქმა არასდროს დამეზარება იმენა. ჩემი ტოპ 1 არის Memphis Rap-ში ალბათ ვინმე ტოპ 1 თუ უნდა ავშიო, ჩემთვის ეკაცი არის. ხო, ჩემთვის Kingpin Skinny Pimp არის ეგროჟა. ხო, Skinny Pimp რატომღაც მაინც მიმაჩნია, რომ მიუხედავად იმისა, რომ ტისამ მიუხედავად იმისა, რომ Tommy Wright-მა საოცარი ალბომების production, საოცარი ხალხი შეკრიბა ერთმანეთთან და Ten Wanted Men-ის მთელი იდეოლოგია, ყველაფერი იყო Tommy Wright-ი. მაინც, როდესაც Memphis-ისკენ გული მიმდის, პირველი ალბომი რაც მახსენდება, არის Kingpin Skinny Pimp-ის ალბომი. და ხო, კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ყველას შეგიძლიათ თქვენი რაღაც კონკრეტული ერთი ჭიჭკვიტი ალბომი იპოვოთ და საერთოდ არ იყოს ის რომლებზეც ჩვენ ვიცახით, რომ ჩვენ ძალიან გვიყვარს. მაგრამ ჩვენ მაინც გირჩევთ ახლა მაინც Babers. Babers. They know Babers know what's up. Favors. და ჩვენ გეტყვით, ჩვენ რეები გვიყვარს და რეებს ვუსმენთ. მაგრამ ესეთი ჟანრია, რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენით გადაეშვა და თქვენი ფავორიტები იპოვოთ. როზერია რა. 93-ში გამოვიდა Al Capone-ის ალბომი და აი უკვე დაჟე მოდი ისე ვიტყვი, რომ ვიძახდი pre-Memphis ხანა იყო, Memphis Rap-ის pre-Memphis Rap-ი რაც იყო, აი აქამდე მოვიყვანდი. იმიტომ რომ Skinny Pimp-ის ის პირველი ალბომიც საერთოდ არ გავს იმას, რაც მე მიყვარს მაგალითად ყველაზე მეტად. ეგ იყო უბრალოდ პირველი რაღაც mixtape-ური სტილის ალბომი, რომელიც დააგდო. აგრას Kingpin-ის Pimpin' and Robin-ის ალბომი და Al Capone-ის Street Knowledge-ი ეგენიც რაღაც pre-Memphis ხანაშია და აი 93-დან იწყება რაღაც გრანდიოზული აფეთქება. აუ, ლეგენდარული პერიოდი იწყება 93-დან იწყება, რაც გვიყვარს და 93-დან იწყება, რის გამოც ვაფშე დავიწყეთ და რის გამოც ჩავეფელით. თუ სწორი ტერმინი არის. ყველაზე ძალიან გვიყვარს, ყველაზე ძალიან გსურს. ეს არის Memphis-ის 1993 წელი აღმოჩნდა ამ Memphis Rap-ის დასაწყისის ერთ-ერთი ყველაზე მეტად დატვირთული წელი. 93-ში გამოვიდა რო არ გამომრჩეს Tommy Wright-ის Memphis Massacre, რომელიც Pulse Juice პრუც ალბომია, თუმცა სახსენებელია DJ Paul-ის და Lord Infamous-ის Come With Me To Hell, რომელიც ასევე უნდა ვახსენოთ. ხო, უნდა ვახსენოთ, რომ 1-2 ტრეკი არის, რომელიც ისმინება, თუმცა excuse-moi, რომელიც აი პროსტა იმიტომ უნდა ახსენო, რომ ტიპებმა 16 წლის ასაკში ეგ გააკეთეს. ორივე მე როგორც ვიცი, ორივე 16 წლის იყო ეგ ალბომი რო გამოუშვეს. რაც super trash. 16 წლის რო ვიყავი, გახსენება არ მინდა რას ვაკეთებ. ფოტოში აფასიანი შაურმის ჭამას ფიქრობდი მარტო. მეტი არაფერზე და ტიპები ერთმანეთს კლავდნენ და უკვე ვახსენეთ, რომ 93-ში გამოვიდა MJG და 8 Ball-ის Coming Out Hard. და ხო, 13 წელი ეგ იყო, ანუ გარდამსახველი წელი იყო ყველაფრისთვის, აქედან დაწყებული წამოვიდა მერე პიზდეცი და ეგ პიზდეცი არის ჩამოყალიბება ჩვენი ერთ-ერთი ფავორიტი ჯგუფის, რომელსაც ქვია Bedford Falls. სამი ექვსიანის მაფია. კი ბატონო. თავიდან მე მგონი ერთქვათ просто 666 იმიტომ რომ იყვნენ DJ Paul-ი, Juicy J და Lord Infamous. ხო და ეგ სამი ადამიანი იყვნენ ცნობილი როგორც 666 მაფია, ან 666 მაფია. აი მერე უკვე რომ Crunchy Black-ი, Gangsta Boo და კუპსტა კნიკა რო დაიმატეს, კუპსტა ძმაკაც. ეგ სამი ადამიანი რო დაიმატეს, მერე რაღაცნაირად გადაერქვათ და დაირქვეს 36 Mafia. და ერთ-ერთი ტოპ დაჯგუფება Memphis-ში. აი 36 Mafia ჩემთვის ისეთი იყო, რომ Memphis Raps რო დასერჩავდა, პირველი ალბომი, რასაც ამოვაგდებს Mystic Styles-ი იყო და რომ მოусმინე უბრალოდ არ მეგონა რომ ჰიპ-ჰოპი შეიძლება და ესეთი ყოფილიყო, იმიტომ რომ 90-იანების East Coast-დან და West Coast-დან რაც ქონდა მოსმენილი East Coast-ი სტილობს, რომ აი
მე თესლი ტიპი ვარ, მე სერიოზული ტიპი ვარ, ნახერაზე გებაზრები, მე მაგარი ვარ და West Coast chic ტიპები უბრალოდ ერთობოდნენ და აი უფრო ნაკლებად სერიოზული და სოციალური იყო ასე ვთქვათ რა, მაგრამ ანუ Memphis-მა რაც დამანახა არის, რომ შეიძლება ტიპები просто არაფერზე ლაპარაკობდნენ და კონდეთ აი რაღაც ატმოსფერო, რაღაც vibe დაჭერილი და ამ vibes ბოლომდე მიყვებოდნენ და ტექსტში რა ხდება ნაკლებად მნიშვნელოვანი იყოს რა და როდესაც ხარ ისეთი აგრესიული, როდესაც ხარ ისეთი აი თან კარგი production-ით, მაგრამ თან ხრიალი რო ისმის, იმიტომ რომ როგორ იწერებოდა და რა ხდებოდა, ხო, მაგას შენ უკეთ გაშლი მერე, მაგრამ აი, როდესაც თავისი ეგეთი ავთენტური vibe აქვს და როდესაც არაფერს არ გავს, რაც მოგისმენია, აი, ჩემთვის პირველი ეგეთი არტისტი 36 Mafia იყო, რაც მომისმენია და მივხვდი იმისა, რომ Mystic Stylez-ი მაგარია და აუცილებლად უნდა ვახსენოთ. ჩემი ფავორიტი top 1 Memphis ალბომი, რაც მომისმენია არის 36 Mafia-ს Underground Tape-ი, რომელიც Memphis rap-ის აბსოლუტურად ყველა თვისებას მოიცავს, რაც აქვს, მაგრამ უფრო მეტად ელექტრონული, უფრო ნაკლებად გავს hip-hop-ს და რაღაცნაირი ლუპის და რეპეტიტიული სახის არის და ისეთი აი ნაბოზრული vibe აქვს დაჭერილი, რომ იმენა ნაჩალიჩარი არის, ანუ აი მგონია, რომ DJ Paul-მა მაგ ალბომში ისეთი რაღაცები ჩალიჩა და ისეთი ტრეკები დადო, რომ ძალიან ბევრი წელი გავიხსენებთ კიდე, ჩემთვის ალბათ ყველაზე საყვარელი მაინც ეგ არის. ხო, Mystic Stylez იყო უფრო დახვეწილი ვარიანტი. და სამახო მაგ იმაშია. ხალი მოდის და ჰარმონიულად მღერის Memphis-ისთვის ეგ არა წესით დამახასიათებელი, მაგრამ ნუ underground-ში რაც ხდებოდა, ეგა იმენა ალბათ წმინდა Memphis-ური ის რომ ვოკალებს ლუპავ და ეგეთ რაღაცები რო ხდება, ეგ იყო იმენა წმინდა Memphis-ური და მაგიტო ალბათ უფრო Memphis-ური რეკორდი არის ეგ და ალბომი, ვიდრე მაგალითად რაც გამოვიდა 95-ში Mystic Stylez-ის სახით. ადამიანი რომელიც არ მინდოდა რომ გამომრჩენოდა არის თილას ეძახდნენ. ეგ არ ვიცი ხო. ფეხზე რო აქვს გადაჯვარდინებული სკამზეროზის ყავისფერი ქავერი. ხო, Peace of Mind-ი ქვია მაგ ალბომს და აი რაღაცნაირად მარტივად რო გამოგეპარება ეგეთი როჟა. მე მგონი 8-Ball და MJG-სთან ქონდა ფიჩერი და კაროჩე რაღაც, მაგრამ მაგ ალბომით გაიჩითა ეს როჟა. ტიპები კიდე რომლებიც მინდა ვახსენო არის ერთი არის Gangsta Black-ი და Playa Fly. Gangsta Black-ი და Playa Fly იყვნენ ტიპები რომლებიც თავიდან შემოვიდნენ და მეგობრულად 36 Mafia-სთან და მაშინ Gangsta Black-მაც და Playa Fly-მაც ორივემ თავიანთი mixtape-ი დააგდეს, mixtape-ი თუ ალბომი თუ რაც ერქვა, კაროჩე კასეტაზე იყო ჩაწერილი, მაგრამ Playa Fly-ს ქონდა რაღაც ნედრაზუმენია ბიჭებთან 36 Mafia-სთან და გამოუშვა მაგ mixtape-ში ერთ-ერთი ტრეკი იყო სახელად 3 Beach Mafia. და დისავდა 36 Mafia-ს, რითაც ცოტა პოპულარულიც გახდა Playa Fly. მაგრამ მაგის გამო 36 Mafia-სთან ვეღარ გაიჩითებოდა ვერასდროს და DJ Police Production-საც ესე ხელი დაუქნია. კარგად იყავი სამაგიეროდ Gangsta Black-მა ხელი ჩაჭიდა ამ ყველაფერს და იმენა DJ Police და Juicy J's production-ით გამოუშვა ალბომი, რომელსაც ქვია Can It Be და ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ალბომია Can It Be Gangsta Black-ის მიერ. ეგეც მე ნახვიზე წავიდა, რაღაცნაირად ჩამოშორდა ამ იმას 36 Mafia-ს. ეგეც არ მინდა გამომივიდეს რომ 36 Mafia ღმერთები იყვნენ და მაგათთან თუ არ იყავი პატრონი ქონდა მოგწმული, არა თუნდაც Kingpin Skinny Pin Beats და რავი სიჯილებზე როგორ არ უნდა ვიბაზროთ ღმერთო. კაი ხო, ეს მოვილიოთ რომ 36 Mafia-მ სლად ესე ღმერთებიც არ არიან კაცო რა. პროსტა ყველაზე ცნობილები იყვნენ და თავის დროზე mainstream წარმატება აი 90-იანებში Memphis-დან ვინც მიაღწია 36 Mafia იყო უბრალოდ ეს Memphis rap იმდენად აი 90-იანების და იქაური მოვლენა იყო რომ უცებთ ძალიან პოპულარულები გახდნენ და მე რაღაც მომენტში ძალიან უცებ დაყვინეს, მაგრამ ერთი ადამიანი რო გამოვყოთ აქედან ის ერთი ჯგუფი რო გამოვყოთ ყველაზე mainstream ვინც იყო ალბათ 36 Mafia უნდა თქვა მაინც. მაგრამ იმიტომ რომ ესენი რაღაცნაირად სწორ დროს სწორ ადგილას იყვნენ
თავის დროზე მიუხედავად იმისა, რომ Lord Infamous-ი ციხეში გაუშვეს, ეს ტიპები ადგენენ და ის გამოუშვეს Most Known Unknowns ალბომი. და მაქედან გავარდნენ მე mainstream-ზე Stay Fly Mag ტრეკით. და ის ანუ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჰიტი Sipping on some scissor Sipping ეგეც ხო 36 Mafias, UGK-ის და Project Pat-ის ეს იყო cross და მე არ ვიცოდი რომ Project Pat-ი Juicy J-ის ძმა იყო. ცოტა ხნის წინ გავიგე რაღაცებს რომ ვკითხულობდი. ეგ რაღაცნაირად უცნობი ფაქტი იყო ჩემთვის. Project Pat-იც სახსნებელია იმითი რომ Getty Green-ის ალბომი აქვს გამოშვებული და ეგ ალბომი ჩემთვის ცოტა უფრო repetitive იყო. მაგის მე გამოუშვა Mr. Don't Play, რომელშიც ჰქონდა ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ჰიტი, რომელიც მე არ ვიცოდი რომ ჰიტი იყო. მე პროსტა დამევასა თავის დროზე რომ მოусმინე Chicken Heads. Chicken Heads. რაღაცნაირად ძალიან კლეობა რანაირად იყო ეგ ჰიტი. Ommy Rice-აც არის ეგეთი სიმღერა. რომელი? Running and Gunning-ში არის, რომელიღაცა Chicken Heads იძახის გაკრას. შეიძლება რაღაც მემფისური თემა არაც, მე და უბრალოდ არ ვიცი, იმიტომ რომ იმ დროს არ ვცხოვრობ. ბაზარი არა. Katem, you know, Katem Head. Katem Head. You know what I'm saying? ხო და მე რაზე მეშლება ნერვები, ვიცი, აი Project Pat და ეგეთი კამანდა, მე ანუ მინდა რომ ეს Memphis არტისტები რაც შეიძლება დარჩნენ 90-იანებში და Memphis-ში და აგრესიაში და მე რომ mainstream-ში გადიოდნენ იმითი რომ ნაკლებად Memphis-ური ხმა ქონდათ, აი რაღაცნაირად არ მიყვარს ეგ რო ხდება რა, ჩვენ ვისაუბრებთ მე Memphis-ის საით წავიდა და საით განვითარდა და რა განშტოებები ქონდა, მაგრამ აი Project Pat-ი ეგრე ძალიან მაგით არ მიყვარს, რომ აი ის გამოც Memphis-ი მიყვარს, მის ჟღერადობაში ნაკლებად ხდება ეგ რა. Pat-ი ვერც მოესწრო თავის დროზე წმინდა Memphis ციხეში იყო და რო გამოვიდა მე ჩერეს Juice-ისგან გაიჩნდა და Project Pat-ი იყო უფრო ქუჩა და უფრო აი ეს ციხიდან ახალგამოსული ტიპი როგორც უნდა ყოფილიყო, თავისი განგსტერული რაღაცები მოქონდა და ესენი იყვნენ ეშმაკები, დემონები, დემონის ფერებს ვეწევი და უკლავს სატანას დანით და ეგეთ რაღაცებს ბაზრობდნენ და Project Pat-ი მოვიდა და პროსტა გაუშვა Hood Rhymes ეგეთი ტექსტები გააძრო. ასეა თუ ისეა Memphis rap-ში მაინც თუნდაც იმ production-ის გამო და იმ ტვინის ტყნის გამო რაც მისმა trash ტრეკებმა გამოიწვია პოპულარულობით. ასეა თუ ისე ხელი შეუწყო რა Memphis rap-ის პოპულარიზაციას. კი, ნამდვილად ეგრეა. მგონი კათმები მოვიდნენ. Lil Yo. 99-ში ესე რენდომად გამოჩნდა ტიპი Lil Yo, რომელიც შემდეგ უკვე ცნობილი არის როგორც Yo Gotti. Lil Yo-ზე მინდა ორი რაღაც ვთქვა. ერთი არის რომ აი აგერ ხედავთ როგორ იდეალურად მიყვება ლიმუზინის ხაზი, მის მაიკის და შარლის ხაზს. და მგონია რომ ეგ შემთხვევით მოხდა, მაგრამ ძალიან კარგად გამოვიდა თუ უბრალოდ და მეორე არის რომ ანუ მაშინ რომ ღეროდა იყო აი რავი 13-14 წლის მაქსიმუმ, ხო? ფაქტია და ტიპის რაღაცებს ღერის რომ ჩემი ახალგაზრდა მეგობარი მოვკალი მოსახლეობაში მოვხვიე მერე გადაცემები მეძებდნენ, პოლიციამ ვერ დამიჭირა, ყველა დედას შევეს და ანუ 13 წლის იყო რა. ანუ ტიპი იყო 13 წლის და თან სუპერ სწრაფი ფლოუთი მღერის ამ ყველაფერს და ამით იმის თქვა მინდა რომ Memphis rap-ში, როდესაც ანუ ტექსტზე ვსაუბრობთ და რაც სიმღერისგანაც შედგება არის რომ ტიპები რაღაცებს პროსტა იძახიან, ანუ ამ რაღაცებს კი არაკეთებდნენ უბრალოდ ცხოვრების რაღაცა სტილი მოწონდა და შეიძლება შენ არიყავი სუპერ განგსტერი და შენ ჩართული არიყავი ამ ყველაფერში, მაგრამ შენი ძმა იყოს მათ თუ არა ბიძაშვილი იყო, თუ არა გაგონილი იყო. გარე ბიძაშვილი იყო, ანუ მთელი ქალაქი მაგას აკეთებდა და ანუ რაღაცნაირი რომანტიზებული იყო ის, რომ რაღაც წამლის თემაში იყავი ვიღაცას კლავდი და drive by და რაღაც ეგეთი თემები და აი 13 წლის ბიჭი რო ამას ვღერის, ვინც მე ანუ აი მართლაც არ იხდება Memphis-იდან. თლად მე მგონია მეტის იყო. ნუ აი 15-ის მაქსიმუმ ხოვაზე ხარ რა. 15-ის მაქსიმუმ და აი იმდენად ანუ მე რა მიყვარს Memphis rap-ში ცოტას გადაუხვევ რომ მქონდა პერიოდი როცა ჰიპ-ჰოპს უსმენდი და ლირიკას მაზავდი თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ აი რაღაცა თუ ძალიან მომწონდა, ბევრჯერ უნდა მომესმინა იმისთვის რომ დამემუღებინათ ტრეკში რა ხდებოდა და Memphis რო უსმენდი იმდენად მნიშვნელობა არ ქონდა რას მღეროდნენ რაღაც პონჩი, იმიტომ რომ იცი რომ აი ტიპი აგრესიულია და პროსტა ვიღაცის დედა შევეცი ამას ბაზრობს რომ
ბოლომდე შემიძლო რომ გადავშვებული ვიყავი ატმოსფეროში და ვაიბში და ანუ რაც მუსიკალურად უნდა შემოეთავაზებინათ რა და იმგონია რომ იოგოტი უბრალოდ ლილ იო მაგის ძალიან კარგი მაგალითია იმიტომ რომ მნიშვნელობა არ აქვს ეს ბავშვი რას ლაპარაკობს უბრალოდ ანუ აი იმ დროის ერთ-ერთი ისეთი ტრეკია როგორც მემფისი იქნებოდა რა და მემფისში რაც ხდებოდა და მის გარშემო რაც ხდებოდა ძალიან კარგად აღწეს მაგ ცხოვრებას ხო და მაგის მერე რავი რა გამოუშვა ეგეთი ანუ მე პირდაპირ იოგოტი გახდა ჯერ ერთი ამ ტიპს ესე ჰიტი მე მგონი არ აქვს საერთოდ просто იმდენი mixtape და იმდენი ალბომი და არ გაჩერებულა და მიაწვა რაღაცები გავარდა რა ხო რა რაღაცები უჩველ გავარდა ნუ სახელი დაიმკვიდრა რომ კონსისტენტურად აკეთებდა Memphis Raps კი ამ ტიპის ცხოვრება ჩემი აზრით დაიწყო სადღაც 2008-ში უფრო ვიდრე 99-ის როდის გამოუშვა ეგ ალბომი აღარ მახსოვს 94-15 რაღაც ეგრე მეგონა 96-ში გამოუშვა და სხვადასხვის Lil Yo იყო ერთ-ერთი პირველი პროსპექტი, რომელიც აღმოაჩინა Kingpin Skinny Pimp-მა და მისი მხარდაჭერით მოხდა ამ ყველაფრის ჩაწერა, რომ შეიძლება ვერ მოეყომარებინა ბევრი რაღაც, ეგრე მალე და ეგრე Tesla თავის დროზე Lil Yo-ს, ასე რომ მის კარიერას დაახლო, ნუ ასე თუ ისე უნდა უმადლოდეთ Kingpin Skinny Pimp-ს, რომელიც დღემდე ცოცხალია. Memphis-ელი რო დღემდე ცოცხალია, მაგარი იმპრესივ ამბავი არის. იმან ისეთი დრო და ცხოვრება გამოიარეს, რომ ხო ტრეში ახლა მაგ სამყაროდან და მაგ კულტურიდან რენდომზე რო შეიძლება ვიღაც მოსულიყო და გუში რა თქვიო რაღაცაო დრაიბაიო ან შეიძლება შემთხვევით მოეკალი პროსტა, იმიტომ რომ მაინც ვიღაც უნდა მოეკლათ და ბარემ მანთხარ ხო ხდებიან ეგეთ სიტუაცია. მაღაზიასთან ახლოს შენი ყავი ხო? სხვა მოკლავდა მაღაზიის გამყიდველს. ხვალ ხონდა იყიდა ლინი. ზუსტად. არა ერთი იმას ვიტყვი, ეხა ბარემ რატო მიყვარს Memphis-ი, აი იქამდე პოტენციურად რო ჩასვა რა. ანუ ჩემთვის ეგეთი მნიშვნელოვანი რატომაც არის Memphis-ი არის, რომ ძალიან პატარა ადგილას ხდება ეს ყველაფერი და ადამიანები, რომლებზეც ვსაუბრობთ ერთი დაახლოებით 20-30 კაციანი გამორჩეული არტისტების დაჯგუფება, რომლებიც თან ერთმანეთთან კარგად არ იყვნენ, მაგრამ ყველა ერთ და იგივენაირ მუსიკას აკეთებდა, იმიტომ რომ Memphis-ი არის ქალაქი ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული ისტორიით, ცნობილი არის ეს ქალაქი ბარბეკიუთი, ბლუზით, იმით რომ Mississippi-ზე გადის და მე უბრალოდ ისე მიეწყო ამათი ცხოვრება, რომ ძალიან ღარიბი ადგილი იყო და ანუ ძალიან ცუდი ინფრასტრუქტურა იყო და ცოტა ასე თქვა ცოტა ფული ქონდათ რა და ამის გამო იყო ძალიან დიდი სიღარიბე, ძალიან დიდი ნარკოტიკი, ძალიან დიდი ერთმანეთის ყוლა და ისეთ გარემოში მოუწიათ ამ ადამიანებს ცხოვრება, რომ მათმა მუსიკაში ბუნებრივად შემოაღწია აი ესეთმა აგრესიულმა გინძურმა, ოკულტურ, სატანისტურ, აგრესიულ, ჩათლახურბა მუსიკამ, რომელიც აი 90-იანების შუაში განსაკუთრებით ხდება ცნობილ არტისტებში და აი ანუ Memphis-ის ხმაზე და Memphis-ის დამახასიათებელ თვისებებზე რო საუბრობენ, აი ზუსტად ესეთი რაღაცები გვახსენდება და თუ პიონერები აი ნელ-ნელა მიდიოდნენ მაგ ნაბიჯებამდე, რამდენიმე წელში მე აი მთავარი არტისტები აი მართლა ინაბოზარ მუსიკას აკეთებდნენ და მგონია რომ Memphis-ის გამოც ყველაზე მეტად გვიყვარს ეს გამორჩეული ვაიბი არის ასე ვთქვათ. ხო, არაფრით არ გავს სხვა ჟანრებს. არც შენი production-ით გავს, არც ტექსტებით გავს, არც რეპის სტილით გავს და მოდი ბარემ მე აქედან გადავიდე ტრიპლეტებზე. და იმდენად განსხვავებული იყო მიუხედავად იმისა, რომ ეს ერა 90-იანების ჰიპ-ჰოპი ამერიკაში საკმაოდ ბევრნაირი არსებობდა. წარმოიდგინე Tupac-ის, B.I.G-ის, Snoop Dogg-ის, NWA-ის, ანუ ამ კომანდის ესა ერა რა, ანუ აქ ყავის, აქედან მიდის რეპის აყვავება და ესენი უცებ სადღაც მიყრუებულ შტატში და თუნდაც Tiny Main-ის ალბომი რო არის 1999 მან ტიპი არის ტექნიკით სუპერ გამორჩეული. არ წააგავს არც Lord Infamous კი, ნუ ცოტათი, მაგრამ ტიპი რაღაცნაირად არ ვიცი რა, როგორ შეიძლება ეგეთი დახვეწილი იყო 95-ში გამოუშვებდა, იმიტომ რომ 1999 არის ალბომის სახელი და 95-ში ეგეთი დახვეწილი როგორ იყო, ეგეთ რაღაცებს როგორ აკეთებდა იმ ყლე ქალაქში ღმერთმა უწყის.
უბრალოდ აღმოჩნდნენ ადამიანები ის 30 კაცი რომელიც შენ ახსენე, ამ 30-დან ვიღაცები ღვთისგან მოძებული სტილით გამოირჩეოდნენ. ანუ სუპერ ნიჭიერები იყვნენ და თან რაც მომწონს არის რომ მასშტაბური სახე ხო არ ქონდა და მართლა ანუ ამ კასეტებზე რაღაცებს წერდნენ, მიქონდათ და შოულობდნენ აი ურის ფულს, წამლის ფულს, ანუ მართლა დღიდან დღემდე გაქონდათ თავისთავი და ის არისო რომ აი მასშტაბურად უნდა გასულიყვნენ, იმიტომ რომ ანუ Memphis Rap-მა უფრო პოპულარულობა ძალიან მერე მოიპოვა განსაკუთრებით რაც ინტერნეტი გაპოპულარულდა და ადამიანებს ძველი რაღაცეებზე რო გადავიდნენ და იმიტომ რომ ძირითადად კასტებზე იწერებოდა და ესე მასობრივად ამის მოსმენა ძალიან რთული იყო რა. ხო, ლოკალურად თუ გაჩითავდი ეგეთებს ან ჩახვიდოდი სადღაც შტატში იყიდდი დისკებს, კასეტებს და მე ამ კასეტებს მოусმენდი. შენ რო გააძრე იმაზე Instagram-ზე page-ი. ნუ ვეცდები რომ ეგეც down in the description-ში იყოს. Instagram page-ი რომელიც პერიოდულად დებს რაღაც ახალ რა ქვია არ მახსოვს, მაგრამ ვიცი რაზეც ამბობ. ხო, Memphis რა მას რა ქვია ძველ ალბომებს და იმდენად მნიშვნელოვანია ეგ Memphis-ში, რომ არც ერთ სხვა ჟანრში ეგეთი მნიშვნელობა არ ექნებოდა ასეთ page-ს, მაგრამ Memphis Rap-ში კასეტები დროთა განმავლობაში დეგრადირდება. CD შეგიძლია შეინახო და კონდეს წლების მერე მოусმინო და დიდი ალბათობით იგივე ხარისხი იქნება. რაღაც პუს-პრუც რაღაც თუ არ ჭირს რა პატარა. ასე თუ ისე კასეტები დეგრადაციას განიცდის წლების განმავლობაში. რომ მოусმენ 10 წლის მერე შეიძლება რაღაც ხმა იყოს და საერთოდ ვერ გაიგო იქ რა ხდება და ამიტომ ვიღაც ტიპები ადგენენ და ეს ყველაფერი გაადიჯიტალეს. ღმერთმა უწყის სად დევს ზოგიერთი ალბომი. ამიტომ ეგ Instagram channel-ი თუ Instagram არხი ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ როგორღაც შევინარჩუნოთ ეგ ადამიანები ადგენენ და თავის დროზე დრო დაუთმეს, რომ ეს ყველაფერი YouTube-ზე აეტვირთად და მე ან Soulseek-დან, YouTube-დან ვიღაცებმა ესენი გადმოწერეს, შეინახეს და ახლა აგერ აი Instagram-ზე პოსტებად გვხვდება, რომ გაგვახსენოს ან ვაფშე ახალი რაღაც შემოგვიგდოს. მე ბევრი რაღაც ვაფშე ახალი ვიპოვე მან, რაც საერთოდ არ ვიცოდი რომ Memphis-ში არსებობდა. რაღაცები Memphis-ის გარეთაც არის, უბრალოდ აი tape კულტურა 90-იანებში ბევრ სხვადასხვა ისეთ ადგილაში იყო, რაღაცები დეტროიტული გაიჩნდა, რაღაცები LA-ს გაიჩნდა, მაგრამ ანუ მე ძალიან მომწონს, რომ სუპერ კუსტარულად არის გაკეთებული და დღეს რომ lo-fi-ს ეძახიან და lo-fi მუღამი რო არის, შემთთვის Memphis Rap-ზე lo-fi არც ერთი ჰიპ-ჰოპი არ არის საერთოდ. იმიტომ რომ ნანგრევებში და ნემსებში და უბედურებაში არის ჩაწერილი. ხო ვიცი, აი ხმაზე ხო ეთყობა, სადაც არის გაკეთებული და ეგ ასპექტი ძალიან მისწორდება რა. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა Memphis Rap sigils, რასაც ეძახიან. Sigil არ ვიცი ქართულად რა არის? გერბი თუ რაღაცა აი. ხო. მოდი მე გამოვიყენებ ინტერნეტის ძალას, რო არც ერთის სახელი არ გამორჩეს. პირველი Ten Wanted Men is Dead or Alive. Copyright-ი რო კუბოში წევს. კი. Children of the Corn is the single. Maniac is The World of a Psycho. Lil Ramsey's Going Undercover. HOH Living in a Casket. NOD Brothers of Destruction. Destrukcიის ხმაწულ კაცები. ხო, Mr. Tiny Mane is 1995 და Psycho's Return of a Psycho. ეს ალბომები ყველა არის გამოსული 94-დან 96-ის ჩათვლით და ზუსტად ის პერიოდია, როდესაც ყველა კასეტაზე იწერებოდა. რატო ქვიათ ეხლა ამ ყველაფერს Memphis Rap სიჯილები და საერთოდ რატო არსებობს ეს ლისტი? ამას მოგვიყვება. ეს ლისტი იმიტომ არსებობს, რომ ძალიან დიდი ხნის მერე რაც ეს თეიფები გამოვიდა ინტერნეტში ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ ესეთი creepypasta მოეფიქრებინათ, რომ Memphis-ისთვის უფრო მეტი ატმოსფერულობა შეეძინათ, რომ ამ თეიფებზე დასეპლილია და ჩააწერილია ადამიანების ხმები, რომლებიც ამ არტისტებმა მოკლეს, იმიტომ რომ მე ასე ვთქვათ მანიფესტაცია გაეკეთებინათ საკუთარი წარმატების და საკუთარი კარგი რაღაცეების და რაც უფრო მეტი ადამიანი მოისმენდა ამ მკვდარი ადამიანების დასამპლ ხმებს და რაც უფრო ფართოდ გავრცელდებოდა, ამ ენერგიით უფრო დაიტენებოდა ეს ალბომები და მის არტისტები ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევდნენ. ზუსტად ამას მიაწერენ იმას, რომ Six Mafia რატომაც გახდა ესეთი უცბად პოპულარული და მე ესე უცბად გაქრა, იმიტომ რომ სიჯილმა ენერგია დატენა და ბიჭები მოიხოდნენო, მაგრამ ზოგი იფიქრებს, რომ ეს ყველაფერი არის creepypasta, 4chan-ზე ძალიან უყვართ, რომ რაღაცეები უფრო საშიშად წარმოაჩინონ და აუდიენციას ესე მიაწოდონ, მაგრამ რადგან მე იქ ვიყავი და სულ ყველა აბკვლელობას დავესწარი და ვიცი რა ხდებოდა, შემიძლია დარწმუნებული გითხრათ, რომ ეს ყველაფერი ნამდვილი არის და არტისტები, რომლებმაც აქედან
არტისტებმა აქედან ცნობადობა ვინც მოიპოვა, მართლა ყველა მკვდარია და ყველა მემფისის კუკიაზე არის დამარხული სხვადასხვა ადგილას რა. ტომი ცოცხალი როა? ტომი მღეროდა, ტომი კი არ მოკვდა მე. ვინც მოკვდა ის ვიღაცა მოკვდა, ვინც მოსაკვდომი და უმნიშვნელო იყო რა, მაგრამ არტისტებმა მე კი იხეირეს. მოკლედ ეს არის ძალიან მართალი ამბავი, არ გეგონოთ რომ ტყუილი არის ეს ზუსტად ისე არის როგორც ინტერნეტში წერია, როგორც აბსოლუტურად ინტერნეტში რაც წერია, ყველაფერი მართალია ხოლმე ზოგადად. ყველაფერი მართალია. მე ყველაფერს ვჯერა პირადად და ვისაც არ ჯერ. ფორჩენზე რაც წერია ყველაფერი მართალია. ბიჭო, საინტერესო კიდე რა იცი 2017 წლამდე არავის არ შეუწუხებია თავი და არავის არ უთქვამს რომ Memphis Rap სიჯილები არსებობს და ეს ხალხი რაღაც ოკულტურ რიტუალებს ატარებენ. რომ პოპულარიზაცია მოხდეს მერე მათი ტრეკების. ზუსტად იმიტომ რომ 17-მდე ჩაჭრილი მქონდა ინტერნეტი და როცა აღდგა, მერე შევედი და მოვყევი, რაც მოხდა იქ რასაც შევესწარი და ანუ მერე ეხა ვიღაცები ვიძახიან რომ ბულშიტი არის, მაგრამ ხო, ნამდვილებმა ვიცით რაც მოხდა რა. ჩემნაირი ქათმები ხა არიჯერებენ. არიჯერებენ, ხო. მიუხედავად იმისა რომ არტისტებიც გამოვიდნენ და ვინც ეს ალბომები შექმნეს იმათმა თქვეს რომ უილიაო აბა რა სიტყვიან ხა მართალია? აბა რა სიტყვიან მართალია, მე ყველას გაუშვებენ ციხეში, მაგრამ რეალურად ყველამ ვიცით რა. ბიჭო, არა, მაგარი საინტერესოა ეგ ფაქტი, რომ საიდანღაც წამოვიდა ეგ ვიღაცამ რომ წამოიწყო ვიღაცნა. ვიღაცა პროჭო. ფორჩენზე დაწერა პოსტი, რომ Memphis რეპერები არიან იშმაკისულები და თავიდან სიმართლე გითხრა, ვერ შეეწინააღმდეგები ხა Memphis რო უსმინო. Children of the Corn-ის. იმ ალბომში რაც ხდება, ან თუნდაც ნებისმიერ რაც ჩამოვთვალე, მანდ არის ყველა თითო ტრეკი. საიტზე Memphis Rap სიჯილს რო ჩაწერო, ამოგიდებს საიტს, სადაც შედიხარ, ალბომებია ჩამოწერილი და მითითებული არის ის ტრეკი, რომელშიც არის ეს ხმები გამოყენებული. ვიღაცის კულის, კივილის და ერთ-ერთი სტეპი, რომელიც მე მგონი არ გითხოვს, ის იყო რომ უნდა მისულიყავი ყველობის ადგილას. და ვოკალები უნდა ჩაგეწერა მე იქ შენი რეპის ვოკალები. კი ბატონო. ხო და რაღაც ენერგიას აიღებდა და ლელელა, короче ეს. ოლოლოლო, ბრატ, ეგრე რატო ლაპარაკო ეგ ხო გითხარი რომ ეგრე იყოს ზუსტად. yes. ხო და ასეთი რაღაც არც ერთ სხვა ჟანრს მე მგონი არ ახასიათებს. არ ახასიათებს, იმიტომ რომ ძალიან ბუზური ჟანრი არის რა, ის გორი ჟღერადობაც არის და ანუ ტიპები ლარპერობენ როგორც სატანისტები მარტივად რო ვთქვათ რა და აი როგორც სატანისტები იმიტომ ლაპარაკობენ რომ ისეთ ადგილას გაიზარდნენ და ისეთი სიტუაცია ხდებოდა სადაც ხალხი სადაც ღმერთი არ არის ანუ მართლა აი სადაც ერთ ანუ პროსტა ყველა გადარჩენაზე არის და ანუ ყველა რაღაცას ჩალიჩობს და უნდათ რომ თავი დაიმკვიდრონ და თავის დამკვიდრება უჭველი აგრესიული გზებით უწევთ და ანუ მე სხვა ინტერვიუებში კიდე იძახიან რომ ანუ ეს ყველაფერი არის ხელოვნების ნაწილი და რაღაცნაირი გიმიკი უნდათ რომ შეიქმნათ თავიანთი ხმის და მგონია რომ ძალიან კარგად გამოვიდათ. ხო, გინდა დაუძახე, გინდა დაუძახე. ხო, ანუ ფაქტია რომ დღემდე გვახსოვს, დღემდე ამაზე ვლაპარაკობთ და როდესაც Memphis-ი გვახსენდება ესეთი disturbing და ასე ვთქვათ საშიში რაღაცეები, რაც სხვა ჟანრებს ნახდად არ შვევია რა. მე მგონი სიჯილებზე ბევრი ლაპარაკი ესე ვერ გამოგვივა, იმიტომ რომ არც გვაქვს ინფორმაცია. ვისაც დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ მაგ 8 ალბომს მოусმინოთ და იმ რაღაც კონკრეტულ ტრეკებს და იქ ხალხის კივილი და მუღამოთ ვიღაცეები, რომლებიც პოტენციურად ამ არტისტების მიერ არიან მოკლულნი. იომ ჩამიგდოს ყველა შორის გუშინ ჩამიგდო, მე მგონი იმის რა ქვია, Lil Grimm-ის story. ხო და ეგ ხო ზედმეტად ეკლესიური ტიპი გახდა და მადლობა ლელელა ჩვენ ყველაფერი რაღაცას ვაკეთებდი შეცდომა იყო ეგეთი ტიპი გაიჩნდა და რა თავის დროზე ეგ ზემოდანაა დარეკილი და იმიტომ გააკეთა ეგ თემა თორემ მე რა Lil Grimm-საც ვიცნობ ის Lil Grimm-ი ბოლომდე მაგას გააწურინებდა რა მე რაღაც არ მჯერა Lil Grimm-ზე სანამ ვართ ანუ Memphis Raps ძალიან ბევრი სხვანაირი ალბომი აქვს ჩემი აზრით და აი Graveyard Productions-ის ჰაოკი მინდა რომ აქვე ვახსენო იმიტომ რომ Lil Grimm არის ერთ-ერთი ის პროდიუსერი რომელიც მე ზოგადად არ მიყვარს Memphis Raps-ში აი ძალიან ოკულტურს და ძალიან სატანისტურს რო აწვევიან ხოლმე იმიტომ რომ აი რაღაცის მერე მეცინება რაღაცის მერე მართლა creepypasta-ს გავს მაგრამ Lil Grimm-ი თავის კამანდასთან ერთად ამას ისე ორგანულად აკეთებს და ისეთი მართლა აი დამოტყნული ბითები არის და ისეთი რაღაცეები ხდება რომ Memphis Rap-ი ვისაც გინდათ რომ ბოლომდე შეიგრძნოთ ერთ-ერთი ალბომი რაც უნდა მოусმინოთ ჩემი აზრით ეგ არის იმიტომ რომ
ძალიან აგრესიული და დამახასიათებელი ჟღერადობა აქვს. ეგ რატო არა სიჯილებში საინტერესოა Graveyard Production Children of the Corn არის და Havoc-ი არა? Havoc-ი ბევრად უფრო ეგეთია ჩემთვის. არის Children of the Corn-ს რა აქვს იცი Children of the Corn-ს აქვს ტექნიკის ნაკლებობა production-ისთვის. ლობიანით აქვს ტიპებს ჩაწერილი მენე ეგ ალბომი. ძალიან ტრეში Deep into the woods რო იძახა რაზე იწერდნენ აი იქ მაქვს რაღაც გასაშლელი Samsung-ი კარტოფილზე რო იწერდნენ და კალკულატორზე ჩვენთვის ანუ იგეთ და Havoc-იც ეხება არის იმიტომ რომ რაღაც ტრეკებში უფრო მეტი ხრიალი მესმის ხო ვიდრე თვითონ მუსიკა ნახმა მაგრამ Graveyard Production-ი ერთ-ერთი ტოპი არის ჩემთვის Memphis შენ ზოგადად ეგეთი ძალიან ოკულტური თემები არ მიყვარს იმიტომ რომ ანუ მეც და შენც ხო ვიცით ზმაკაც რომ ამას პროსტა მღერი ხარ და არტისტი ხარ და აფორმებ მაგრამ აი Havoc-ი იდეალურად აკეთებს მაგას რომ თან ოკულტური იყოს და თან ძალიან მაგრა გამისწოროს რა. ხო სიჯილების მერე რაზე გადავიდეთ? Tommy Wright-ს არ შევხებივართ. ჯერ ხო ესე თემებში გიწერია. ხო, არა ეს პოხუი აქ უკვე რაც მიწერია, რაღაცებს ერთი-ორჯერ გადავხედავ, მაგრამ Tommy Wright-ს არ შევხებივართ ნამდვილად. Tommy Wright-ს არ მინდა რომ შევეხო, როგორც თემას, ასევე ადამიანს. ფიზიკურად შევეხებოდი რა ვახარს მაგას. იმიტომ რომ Tommy Wright-ი არის ჩემთვის ალბათ ყველაზე საყვარელი ადამიანი Memphis-ში. ერთ-ერთი მისი ალბომი დესტრუქციის ნაიჯელები, დესტრუქციის ბიჭები არის 8 სიჯილ ალბომიდან ერთ-ერთი, რაც ვახსენეთ და მგონია რომ აი Memphis rap-ში ყველაზე ნანგრევებში ჩაწერილი და ყველაზე აი საზიზღარი ალბომი ეგ არის, იმიტომ რომ ბიჭების სიკვდილზე, მკვლელობაზე, წამალზე და ყველანაირ უბედურებაზე ისე ლაპარაკობენ, თითქოს აი დილით გაიღვიძეს და ეგრევე გარეთ გადიან და ეგ თემა ხდება. და 6 ტრეკი არის უნახევარი საათია ეს ალბომი და ისეთი ბითები და ისეთი საინტერესო რაღაცები შეგხვდებათ რომ მოусმინოთ რომ მგონია რომ აი Memphis rap-დან ერთ-ერთი რასაც გირჩევდით ეგ არის და მეორე ჩემთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი ალბომი ასევე არის Tommy Wright-ის Running and Gunning რომელშიც მარტო Tommy Wright-ი გვხვდება NOD-ში სხვა კამანდაც არის და Memphis rap-ს ზოგადად რა პრობლემა აქვს იცი რომ აი ალბომებს რო უსმენდი აი შთაბეჭდილებამ შემოდა რომ ბევრი რაღაც იყო ფილერი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ერთ ფორმულაზე დადის ტრეკების უმეტესობა და ერთ ვაიბს ერგება და Tommy Wright-ის Running and Gunning რაღაც პონჩი მაგ პრობლემას განიცდის ჩემთვის ალბომის მეორე ნახევარი ეგეც საინტერესო არ არის, მაგრამ პირველ ნახევარში რამდენიმე ისეთი ტრეკი არის რომ ალბომს რო უსმენდი, ანუ მეთქი ჰიპ-ჰოპ-ით ესეთი რანაირად შეიძლება იყოს, უბრალოდ ვერ ხვდებოდი ისეთი ვოკალ სემპლები არის და Tommy Wright ისეთი გონორით რეპავს და თავის დროისთვის ისეთი flow აქვს როგორც ჯერ მოსმენილი არ გვაქვს რომ აი ინტრო ტრეკი რა ქვია არ მახსოვს მაგრამ ინტრო ტრეკი არის ერთ-ერთი ყველაზე ბაუნსი დასაწყისი ალბომებს შორის რაც მომისმენია რაც მე იდეალურად თელტონალობას აყალიბებს როგორც ალბომი უნდა იყოს და იგივე ალბომიდან Four Corners და Share That Shit ანუ Four Corners და Share That Shit shout-out ჩემ მეგობარს დათვაბულაძეს რომელთან ერთადაც წლები ვეძებდით აი ეს სემპლი საიდან იყო იმიტომ რომ უბრალოდ ვერ ხვდებოდით როგორ შეიძლება რომ ამ ბიტზე გაერეპა და ჰიპ-ჰოპი ესეთი ყოფილიყო ანუ შენთვის გაუგებარი იყო უბრალოდ და მე რაც მე ჯერ მოусმინე ყური შევაჩვიე მაგრამ აი ეს ალბომი არის ის რომელსაც გირჩევთ რომ მოусმინოთ შეიძლება ყოველ ტრეკი არ გაგისწორდეთ მაგრამ რა ტრეკებიც გაგისწორდებათ ისე მაგრა გაგისწორდებათ რომ ძალიან ბევრჯერ მოусმენთ კიდე ჩემი აზრით ბაზარი არა ზუსტად შერადეთ საუბრობდი მაგას მოვაყოლე ჩემი ფურცლა რომ აქ მაქვს ჩამოწერილი ჩემი სია ალბომების სადაც 6 ჯერ მიწერია ეგეთი რაღაც რომ beats are too repetitive აუ ინგლისურად ატოვწერ რავი ალბათ ხშირი არის, როდესაც Memphis ალბომს ვუსმენ, არა იმ რაღაც რომელსაც ჩვენ ჩამოვთვლით და რომელსაც ჩვენ ვიტყვით რომ ღვთაებრივია, მან შეიძლება არა, მაგრამ ბევრი Memphis ალბომი არის, რომელსაც მოვუსმენ და გონია რომ ტიპი პროსტა ადგა და ერთ დღეს ჩაწერაო. კი, ყველა ტრეკი. ანუ ერთ დღეს შეიქმნა ყველა ინსტრუმენტალი. თორე ვინ რას რეპავს კიდე ხუიბოზნაირად მან. მაინც რაღაც დონეზე ბითები მიათრევ და ახლა ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ალბომი არის HOH Living in a Casket და ეგ ალბომი თავიდან რო იწყება ვაფშე ინტროში არის პროსტა სიცილი.
სატანისტური სიცილია. რაღაც ეგეთი სიცილია და უცებ LIC მოდის მერე Living in a Casket. Სადაც ტიპები აი დედის პროს იხევენ თავზე ჩქარჩქარი ვარ. ბონტაქსი რო რაღაცნაირად ამპლიფიკაციაში გაატარო და გამოგდიან ესენი და მან დარი კიდე ერთი ძალიან საინტერესო ტრეკი. აუ, უნდა ნახო უეჭველი რომ თან ბიჭო პრობლემა ისაა რომ ეს ზოგიერთი ალბომი არ დევს Spotify-ზე. და ჩვენ აუ, ბოზობა, ჩვენ გვაქვს პლეილისტი, რომელშიც hip-hop ტრეკებს, Memphis rap ტრეკებს ვამატებთ. და ანუ მე ძალიან მინდა რომ ამ პლეილისტს რაც შეიძლება მეტი ტრეკი შევმატო, მაგრამ რაღაცები რაც მიყვარს, просто არ არის Spotify-ზე და ბოზობა არის, იმიტომ რომ შეგვაჩვია. აუი რა. დღევანდელობამ შეგვაჩვია იმას, რომ Spotify-ზე უნდა ვიყოთ და Spotify-ის გარშე არ შეიძლება ცხოვრება. ხო და ძალიან გამიტყდა რაღაცები რაც მიყვარს ვერ მოვახერხე პლეილისტში რომ დამემატებინა რა. ამიტომ აქ ჩემი ცალკე YouTube-ის პლეილისტი, რომელშიც ეგ ტრეკები არის და მე ჩაგიგდებ იქნებ რა. ინტერესო იყო. აი მაგას მივაგენი ხარ რა HOH-ის Nigel's Can't Hold Me Down. გვიან ტრეკს და მისამღერში მაგას ბაზრობენ რომ Nigel's Can't hold me down და მე უცებ ვიღაც ტიპი მოდის და I got the killer in me I wish you wanted me და რო უსმენ ამ ტიპს ტკივილს გამოსცემს ანუ მისი ხმით გამოსცემს ტკივილს რომ მკვლელი მყავსო ჩემში და ვოცნებობ რომ ჩემში არ იყოსო და ამას ამბობს ტკივილით და რო ვუსმენ ამ ტიპს მჯერა მემფისელია და დიდი ალბათობით სუდად არის ხო უდიდესი ალბათობით კარგად არ უნდა იყოს ეგ ადამიანი ვიღაც ყავს პოტენციურად მოკლული კი დედამისი ან ბებიამისი მაგალითად და ძმაკაცის დედა ან ბებიაც და მაგას ამბობს რომ I got the killer in me I wish you wanted me და თან იმდან ჰარმონიულად და იმდან ემოციურად ბაზრობს ამ ყველაფერს რომ მართლა მჯერა რა იგივენაირად Kingpin-ის ალბომში არის ერთ-ერთი ტვინში მირტყამს Real killers have no alibi და ბიჭო ხო ასეა ეგეთ დონეზე არიან მემფისელი ტიპები რომ მიზეზი არ ჭირდებათ რომ ვიღაცას მივიდნენ და მოკლან და ხო როგორც ჩანს ეგრეა იმ თუნდაც ამ HOH-დან გამომდინარე რომ მკვლელი მყავსო ჩემშიო და ვოცნებობ რომ არ იყოსო და აქედან Kingpin-ის ალბომში ტიპი იძახის რომ ბლედ რაც ვთქვი ახლა Real killers need no alibi. ნამდვილ მკვლელებს არ ჭირდებათ მიზეზი. პროსტა მიდიოდნენ ტიპები კლავდნენ ვიღაცებს. მაგრამ აი თან რამაერორებს იცი რომ აი ეს ყველაფერი ხო იძახიან ტიპები ამ ყველაფერს და თან ზუსტად იგივეს ბაზრობს იოგოტი. ბავშვობაში რა. იოგოტი იმდენ ანუ მემფისში იმდენად ეგ თემა იყო რომ თუნდაც ეგ ყველაფერი არ გეკეთებინა მაგ ყველაფერზე ლაპარაკობდი უნდა გებაზრა დღეს როგორც არის რომ აი დრაგები და ქალები და ფული და აი ხო ხვდები ანუ იმათ ქონდათ ეგ თემა ოღონდ ანუ სიმდიდრეს ჩამოშორებული იყო და უფრო ვიღაც მოვკალი და წამალი გავიკეთე და ასე შემდეგ რა მე როგორ უყურებ მაგას იცი რომ ზოგიერთი ადამიანისგან არ არის დამაჯერებელი რაც მოდის იგივე ძალიან მარტივი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო როკ მარსიანოს სახით როკ მარსიანო რასაც ბაზრობს ყველაფერი მჯერა აბსოლუტურად ტიპი რო იძახის რომ სირს მიწოვენ როდესაც მეკენ ჩიზი კეთდება უხნაშიო იმდენად დალაგებულად და იმდენად ლამაზად გიყვება ამ ყველაფერს რომ ხმაში გრძნობ რომ რაღაც დროს ეგ ხდებოდა კაროჩი ტიპი უეჭველი გამოსტილია ხო როკ მარსიანოს კიდე აქვს ეგეთი რაღაც ნათქვამი რომ hoes sniff lines of broken mirrors ხო იყო ეგ პრაქტიკა რომ სარკიდან იყნოსავდი კოკაინს და ნუ მარსის ეგ ლაინი არის რომ გატეხილი სარკიდანაც კი იყნოსავდნენ და სადღაც ეგეთი რაღაც მომხდარი ან დაუვარდა ეგ დამოტყმული სარკე ან რაღაც მოხდა და ტიპი როცა ბაზრობს გრძნობ რომ ეგ მოხდა აი Lil Yos-გან შეიძლება ვერ გრძნობდე მაგას მაგრამ აი ეს ტიპები ვინც ვახსენე ხა HOH-ში და Kingpin-ში Skinny Pimp რასაც ბაზრობს რომ იოდათ ტიპებს აბსოლუტური განუყითხაობა ხდებოდა. თან ანუ დიდები იყვნენ. მაინც ბავშვი იყო მაშინ რა და შეიძლება თავის ბიძაშვილს უყურებდა და ის მაგ თემაში იყო და უსწორდებოდა და აი რაღაცნაირად არომანტიზებდა, მაგრამ აი ეს OG Memphis რეპერები ვინც არიან, ანუ სიგიჟეა რომ ყველა იმდენად ერთ-ეგივე რაღაცაზე ის რეალურად ბაზრობს.
აი არასდროს არ დამაუწყდება NOD რითიც იწყება I ain't scared to die motherfucker ალბომი იწყება იმით რომ სიკვდილის არ მეშინიაო ჩემი დედას შევესიო და ანუ ტიპი რომ ალბომს მაგით იწყებს რავი მე რასაც იძახის ბჯერა თან ანუ მაგ ალბომში სადღაც 5-6 კაცი იყო და ნახევარზე მეტი მკვდარი არის რა ბევრი მემფისელი ძალიან ბევრი მემფისელი მკვდარი არის და ქალებიც გარდაცვლილია რამდენიმე რომლებიც ძალიან ხოზე იყო მიუვათ ყველას იმენა უთესლეს ტიპები და პრინცეს ლოკოსაც პრინცეს ლოკო ალბათ ყველაზე მეტად მიყვარს მემფისელი ქალები ძალიან თესლი ქალი იყო სამაგიეროდ ლაჩატი ეხაც არის ლაჩატი ცოცხალია და შეგვიძლია უყუროთ მის ვიდეოებს სად იყვნენ ბოილერ რუმში არ იყვნენ ახლა მემფისელების ბოილერ რუმი იყო ის Spanish Flights გაიჩნდა Tommy Wright-ის გაიჩნდა მე მგონი ცალკე აქვს ვაფშე ცალკე ეპიზოდი აქვს Spanish Flights ცალკე თავისი ის აქვს ბოილერ რუმი ძალიან მიხარია რომ აი მომავალში რა ანუ თავი ძალიან დიხანი ხო უცნობები იყვნენ ძალიან მომწონს რომ აი მაშინ ხო მემფის მათი ცნობადობა ვერ გაცდა ხო და წლები რო გავიდა და ინტერნეტზე კასეტებიდან რო ატვირთეს რაღაცეები და დღეს რო თბილისში ბიჭები იმათზე ვლაპარაკობთ ეგ აი ძალიან მომწონს იმიტომ რომ ინტერნეტის გაფართოებამ და გაზრდამ ასე ვთქვათ მათი ცნობადობა გაზარდა იმიტომ რომ აი მე პირველად მემფის რეპს რო უსმენდი მახსოვს პირველ კურსზე ვიყავი უნივერსიტეტში მივიდიოდი და აი რაღაც გაბრაზებული თეთრი ბავშვი ვიყავი რომელსაც კალკულუსის გამოცდაზე ეჩქარებოდა და ყურში Tommy Wright-ი სიტყვას იძახდა აი რაღაც ყოველ მეორე სიტყვაში ერთხელ რა და სავარაუდოდ მაგ აუდიტორიისთვის საერთოდ არ ჩაუწერიათ იმათ მაგრამ ინტერნეტი ისეთი სტრანი რაღაცაა რომ ეგრე მოხდა საბოლოოდ რომ ბაზარია რა ხვდები რა ხო თან ქართული კულტურა უკანა მე ყოველთვის ვიძახი რომ 20 წლით უკანა 20-25 წლით უკანა და მაგიტო შეიძლება ეგეც მოქმედებდეს რომ ჩემი და შენი გემოვნება და საერთოდ ქართული მუსიკალური გემოვნება ცოტა შორს არის. ანუ უბრალოდ იმიტომ რომ timeless დედამოწმული ალბომები აქვს გაკეთებული. ძალიან timeless ალბომები არის. მე მგონია რომ აი ამაზე ალბათ მე ვისაუბრებთ Memphis Rap-ს რა გავლენებიც ქონია. მაგრამ აი Memphis Rap-ი თავის დროზე როგორიც იყო, აი Memphis Rap-ი ხო გაკეთებულა აი ბოლო 5-10 წელიწადში. კი. ვერ შევადარებთ. იქ უნდა ყოფილიყავი. ის ტიპი უნდა ყოფილიყავი და ისე უნდა ის ცხოვრება უნდა გამოგიარა რომ შენი Memphis Rap-ი ჩემთვის დამაჯერებელი და საინტერესო იყოს რა. ბაზარია რა. მაგასაც უეჭველი მივადგებითო 2010-ის და 12-ის და 15-ის და ნუ კაროჩი მაგის მე რაც კი გამოვიდა. და ვინც იყვნენ და ვინც არიან დღემდე უბრალოდ აღარ აქვს ეგეთი გრძნობა. შეგვიძლია მივაწეროთ რა თქმა უნდა გამგრძელებელებს და მადლობა უთხრათ რომ ჯერ კიდე არსებობენ და ისევ ამას შვებიან, თუმცა ტიპები რასაც აკეთებდნენ 90-იანებში შეუძლებელია მაგის დუპლიკაცია. მაგის დუპლიკაცია შეუძლებელია, მაგრამ მგონია რომ იმდენად თესლ ფორმულას გაარტყეს, რომ მოდი მოვლენებს წინ გავუსწრებ ერთი რაღაც უნდა თქვა ფონკი. ხო. YouTube-ზე რო არის, აი მანქანა რო ამას აკეთებს მოსახვევში რა. აი ფონკი ხო, აი ჩემთვის ფონკი როგორი მუსიკა არის, აი მუსიკა რომელსაც ღირებულება არ აქვს, შეიძლება ძალიან უხეშად ვიძახი. ბჟანეგა დრიფტის. მაგრამ აი დრიფტის მუსიკაა, ანუ ფონკს მარტო მაშინ უსმენ თუ აი მოსახვევში. ანუ აქ თემაში ხარ რა, პროსტა იმდენად თესლი ფორმულა არის ეს Memphis Rap-ის და ფონკის, რომ ფონკს რო უსმენ, აი რაღაც კონკრეტული მიქსი მაქვს YouTube-ზე დამოღამებული და ფონკს რო წერ მაგ 1 საათიან მიქსს აგდებს და ისე ვიდეოს ვაჭერ რაც მოსმენილი მაქვს. აი ეგ არის ჩემი guilty pleasure რა, რომელიც აი ისეთი მაგარია მართლა, აი რაღაცნაირი მუსიკა არის, რომ უსმენ აი თესლი ვილენი რო გონია თავი რა, თუ აი ვიღაც აი ნეტა მანქანის ტარება ვიცოდეს, მაგას მოусმენდი მანქანაში იმენა, რომ შემეძლოს, მაგრამ აი შეიძლება კაია რომ ჯერ შეიძლება კაია რომ არ მაქვს პრავა, იმიტომ რომ ეგ რომ მომესმინა უეჭველი ვიღაცას წაბა კაპოტებდი ხო ასე ხარ ფონკის მოსმენის დროს რა. არჩე იმის თქვა მინდა რომ Memphis Rap-ი ისეთი მაგარი არის რომ მე Memphis მორეპო მუსიკის კეთება ვინც გააგრძელა, მაინც კარგად ჟღერს და საინტერესო არის, იმიტომ რომ მაგარია რა, მაგარი რო არ იყოს ხო არ ვილაპარაკებთ ამ ყველაფერზე რა. შეიძლება ჩვენ ვართ შეშლილები. მე საერთოდ შეშლილი არ ვარ, შენზე არ ვიცი, მე შეშლილი იმენა არა ვარ. რა შენ რა თავად მე შეშლილი ვიყო რა ვიღა. მე ცოტა ვარ. Just a little bit. შეშლილ. აგერ არიან ყლები კიდევ ვინც წაწალაპარაკო. კაი. მოდი მე რამდენიმე ფაქტს ვიტყვი კიდე რომელიც ჩამოწერილი მაქვს. გესმის? ბუ ხო?
რა ბუზმა? აბა რა არის? ბავშვი ტირის ჩემ ზედამეზობელი. ამას ვისმენ წელიწად ნახევარზე მეტია. ეს ბავშვის ხმა არ არის. ხო. ტირის. არ არის ეს ბავშვი, ეს ბუ არის. ბუ ყავს корпуსთან, ანუ არ არის ბავშვი ესე არ ტირის, ძალიან ბევრი ბავშვი ტირილი. შენ დავსწავარ ბავშვი. ხო, პატარა გადახვევა. გადააგორა. ირიული გადახვევა მეგობრებო, რა საჭირო იყო. კუბსაკნიკა. The Devil's Playground. Styles of the ancient mutilations, torture. Chambers filled with corpses in my basement. Torture. Chambers filled with corpses in my ისმტყმელი რა. ანუ 3X Mafia-ში ხო Tesla კამანდა იყო და ისეთი Tesla კამანდა არის, მე ძალიან დამახასიათებელი და დასამახსოვრებელი სოლო პროექტები რო ქონდათ, ვაფშე არ მიკრის. ეს ალბათ 3X Mafia-ს სოლო პროექტებიდან ჩემს საყვარელია. ხო, კუბსტას ბიჭო ეს წინათ რომ მქონდა page გადაშლილი, მან მახსოვს რომ კუბსტაზე მაქვს სადღაც 10-დან 9 დაწერილი Devil's Playground-ი, თავისი artwork-იდან, თავისი ბითებიდან, თავისი აი რასაც ვიძახდით რომ მემფისელებს უყვართ ერთ და იგივე ტექსტის გამეორება ან ძველი რაღაცების დასემპლვა. ბიჭო აი ტიპი იმენა განსხვავებულია, აშკარაა რომ განსხვავებულია Devil's Playground-ი, არ არის მომაბეზრებელი. და ისეთი არაა რომ ჩართავდა ავერთი ამის დაშვეც. ეგრე არა, ზოგიერთი მეფის ალბომი არის ეგრე. კი. იმიტომ რომ ყელში ამოვიდა რაღაცას უსმენი და ერთ და იგივე production-ი, ერთ და იგივე ტვინის სხვა. და გააჯმევინე რა. მაგრამ ხო კუბსტა ძალიან პიზდეცია. კუბსტა ნაიჯელი. კუბსტა ნაიჯელი. ვინც აქამდე ვერ მიხვდით N-words ნაიჯელით ვანაცვლებ. მაინც არ ვიძახით, ვინ შეიძლება იქნებ Royal Goodwin-ი გვიყურებს და შეიძლება უტყდეს. ხილა ტომი ბრაითმან ახოს ეს პოდკასტი და ამათ ბიჭი ხში მოკლავ. ჩამოვიდეთო ბიჭებს გადავრეკავ, სხვა შორის ვინც არის? ეს ტომი ბრაითი, Beyoncé-ს ერთ-ერთ ბოლო ალბომის პროდიუსერი არის. მართლა ბიჭო ეგ არც მე მგონი Lemonade-ის, აი ცხენზე როზის ქავერი. ზუსტად არ მახსოვს ალბომს რა ქვია, მაგრამ ხო, ანუ ტომი ბრაითი იმენა პროდიუსერი არის. მე ძალიან მიხარია, რომ ტომი ბრაითი შეიძლება თავის დროს ეგეთ დაფასებული ვერ იყო სოფლიოს მასშტაბით, მაგრამ აი ეხა ტომი ბრაითი კამანდა მიცის რა, და აი ვიღას ტომი ბრაითს რო ინსტაგრამზე აფოლოებს, ვიცი რომ ჩემიანი არის რა. იესნა. ტომი ბრაითი ისეთი ტიპია, რომ აი ბიძა ჩემი რო იყოს ტომი ბრაითი, აი მაგრა რო გამისჭორდებოდა რა. ძალიან გავერთობოდი. ნებისმიერ რამე რო იყოს ჩემი მკვლელიც. არა. მკვლელი რა მოგახსენო, მაგრამ აი რამე ჯიგრული თემა გამისჭორდებოდა. არა, ტომი ძალიან თესლი ტიპია. იგივენაირად ლაჩატიც. აი ლაჩატიც ან მევას შენ რომ მომწერე მაღაზიამდე ვიღადა ლაჩატის რო ჩაგიგდე boiler room-ის თუ პირიქით იყო აღარ მახსოვს კაროჩი რაღაცნაირ მიმოსვლა ქონდა მაგიმის YouTube ლინკის და შენ მომწერე ლაჩატი მინდაო რომ დეიდა ჩემი იყოსო. ბიჭო სუპერ თესლი ხალი არის, ანუ აი ეგრე თესლად რო რეპავდეს და ეგრე თესლი ტიპი რო იყოს. კოჩი ლაჩატზე ხარ ვიბაზრებ, იმიტომ რომ აი Memphis Revival-ზე რო ვილაპარაკებთ, ლაჩატი მე მინდა ვახსენო ისე მსუყეთ რა. I'm an alien. I'm a legal alien. I'm an Englishman. Mic check. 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 All star. თემა არის რა. ძალიან სერიოზული პერიოდი იყო მეგობრებო, თქვენ აქ ვერ გაიგებთ ხა რა, მაგარი სერიოზული პერიოდი იყო აქ, მაგრამ მოდი ჩვენ დეტალებში არ ჩავეძიებით. კი, მაგრამ ნუ ჩვენ გარდა არც არავის არ ეცოდინება. რამხელა შესვენება გავაკეთეთ ახლა. აჰა. ვახსენებ ახლა ალბომებს, რომლებიც მინდა რომ აუცილებლად ვახსენო. Kingpin Skinny Pimp's King of the Players Ball. აი აქ გამოჩნდება. ასევე მინდა ვახსენო Maniac-ის The World of a Psycho, просто იმის გამო რომ თან სიჯილია, თან თესლია. ასევე მინდა ვახსენო 10 Wanted Men-ი. აუცილებლად. მოდი ცოტა ხანი ამას დავდებ. და 10 Wanted Men-ზე იმის თქმა მინდა რომ აი ეგეთი დაჯგუფება ამდენ ადამიანი თუ ამდენ ადამიანიანი შენ როგორც გაგიხარდება 10 Wanted Men-ში ვინც იყვნენ MDB C9 Project Pimp Princess Loco
მეც ვეღარ ვიხსენებ ახლა. მაგრამ მთავარი როლი აქ მაინც Tommy Wright-ს უჭირავს, იმიტომ რომ production-ი Tommy Wright-ის იყო და დალში უბრალოდ ეს ტიპები თავის საქმეს აკეთებდნენ. C9-ი ძალიან მიყვარს, Rest in Peace კიდევ ერთხელ. რაც მინდა ვახსენო, აი ალბომებიდან რომლებზეც არ გველაპარაკია, არის Crime Rate, Sky High, Player 1, Player 2. რატომ მიყვარს ეგ? ეგ ის იყო რაც მონახე. რო გაჩვენე, ხო? ხო, მე დაჟან არც მინახავს აქამდე ეგ ალბომი. მიუხედავად იმისა, რომ ვცდილობდი რომ მომეძებნა Memphis ალბომები, ეგ არ შემხვედრია. ეგ ნახე აი Radio Music-ის top chart-ების მიხედვით მივყვებოდი, როცა უსმენდი. და ერთ-ერთი პირველი რაც შემხვდა ეგ იყო და რის გამოც მიყვარს ეგ ალბომი არის, რომ რაღაც ტრეკები არის კლასიკური, აი აგრესიული Memphis rap-ი ჩვენ რო გვევასება ისეთი. ზოგი არის ცოტა G-Funk-ისკენ რომ მიაქვს და აი უფრო მეგობრული და ბედნიერი და ადამიანური რო არის. და ზოგი არის აი მგონია რომ სატელევიზიო გადაცემის ქუდი იქნებოდა რა, აი ძალიან random ალბომი არის და თან DJ Sound-ის production-ი არის და DJ Sound-ი Memphis rap-ში ერთ-ერთი ისეთი კაცია რომ რაღაც მომენტში უნდა ვახსენოთ რა. შეიძლება ეს და მოდი ეს მომენტი იყოს, ის მომენტი როცა ვახსენებ და DJ Sound-ს აქ ძალიან ბევრი ალბომი გამოშვებული და საინტერესოა რომ DJ Sound-ის ალბომებს ქვია Hatred 1, Hatred 2, Hatred 3 და ასე შემდეგ, რაც კარგად აღწერს Memphis rap-ი როგორ ხასიათზე იყო. ხო, არც ეგ არ ვიცოდი სხვათა შორის. DJ Sound-ი ხო ძალიან თესლია, აი რა არტისტებთან კოლაბორაცია ამების გარდა, სიმართლე გითხრა, არ მახსენდება უფრო solo work-ი ვიცი მისი, მაგრამ ხო DJ Sound-ი ერთ-ერთი ყველაზე თესლი და აი ნაბოზრული პროდიუსერია, ვინც მაგ პერიოდიდან მახსენდება. ვა, ოკეი. მაგას ჩავუჯდები. საინტერესო ტიპი, რომელიც არ მინდოდა რომ გამოჩნდა, არის Evil Pimp. ეგ არ ვიცი. ხო, აი Evil Pimp The Exorcist Returns და კიდე აქვს რაღაც D რაღაცა Returns. Evil Pimp Job Mode ეგეთი როჟა თითქოს ვერ მოყვა ამ რაღაც ტალღაში და მე წამოვიდა რა ეგ ალბომიც მე მგონი 2000-ების მერეა გამოსული. ანუ ამ 90-იანების პირველ ტალღას ვერ მოხვდა. მაგრამ Evil Pimp ჩემთვის ერთ-ერთი საუკეთესო Memphis რეპერი არის. ვაფშე მაქედან მინდა რომ საერთოდ გავუყვე ამ თემას, რომ 90-იანებს მოვშორდა 2000-იანები და ამას რაც მოყვა Memphis Raps. მაგრამ მოდი საბოლოოდ მოვაყომაროთ ეს თემა და საბოლოოდ არ დაგვრჩეს კამანდა, ვისი ესე ვთქვათ, ხსენებას გვინდა ჩვენ და თუ თქვენ იცით ვიღაც ტიპები, რომლებიც ისევე როგორც ეხა შენ ახსენე ის DJ დრამი თუ საუნდი დრამი მეთქი DJ Sound-ი და Evil Pimp, მაგალითად რომელიც მე ვახსენე და შენ არ იცოდი, აი ეგრე თუ ვიღაცამ იცით არტისტი, რომელიც ჩვენ არ გვიხსენებია, ძალიან კარგად იცით, სადაც უნდა დაწეროთ. ხო და აქედან გამომდინარე მოდი 36 Mafia-ზე ვისაუბროთ. 36 Mafia-ზე ბევრი რამ არ გვითქვამს. მაგალითად ის რომ თავის დროზე 36 Mafia დაიშალა, Gangsta Boo წავიდა, Crunchy Black-ი წავიდა და მოიყვანეს ახალი ტიპები. ერთ-ერთი იყო თეთრკანიანი, Lil Whitey, თუ სწორად მახსოვს Lil Whitey და Fraser Boy იყო ერთი ტიპი კიდე, რომელიც აიყვანეს მას შემდეგ, რაც Gangsta Boo წავიდა. La Chatty, Lil Whitey და Fraser Boy. ეს სამი ადამიანი იყვნენ, რომლებიც აიყვანეს შემდეგ. La Chatty იმენა მოვლენა არის ჩემთვის Memphis Rap-ში. La Chatty-ის ცალკე პონჩი არის. La Chatty-ის ალბომიც დაჟე. ხო. იმდენად მნიშვნელოვანია, რომ სადღაც აი მაგდონემდე ადის 36 Mafia-ს დონემდე ადის პოპულარიზაციის მხრივ თუნდაც. Slap on my cat. ანუ სიგიჟე არის, ეგეთი ქეში და აი უკომპრომისო და აი მარტივი. ხო, ლაჩას ქონდა ეგ, ქონდა რა აქვს, დღემდე ცოცხალია და ასრულებს ამ ყველაფერს. ხმელთბადი ხარ საცოცხლოს. ნამდვილად. ეგ Lil Whitey, სხვათა შორის, Lil Whitey-ს ქონდა ალბომი Sound of Garage. აქ გამოვაჩენ. Lil Whitey-საც ეგ გავარდნა ქონდა რა, მოკლედ. Fraser Boy-ზე არაფერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ეგეთი მნიშვნელოვანი ფიგურა არ ყოფილა საერთოდ Memphis-ში.
ხო ლაჩატი და ლილ ვაითი ნუ თეთრკანიანი იყო და რაღაცა ერთი ჰიტი გაუვარდა წკაპ და მაგით გახდა პოპულარული. თუმცა ყოველ შემთხვევაში Memphis Rap-ი რო დასერჩო Lil Wayne-ს ვერ მიაგნებს. არასდროს შემოხვედრია. ხო და ლაჩატი არის სერიოზული თემა, ძალიან სერიოზული თემა ლაჩატის ალბომი Murder She Spoke. აი ყველაფერი თესლია. Don't slang it ho, you better bring it ho. და აი ის თუნდაც you ain't mad is you? You ain't mad is you? You ain't mad is you? ის ლაჩატი მარტო ანკაშ მაგაზე მე ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ვიცი რა ეს ანუ ახლა ვილაპარაკებ. ახლა ვილაპარაკო, ეხა მოვლენებს წინ გავუსწრებთ. ჩვენ ამაზე ცოტა ხანში უნდა ვილაპარაკოთ, როცა აი Memphis Revival-ზე ვისაუბრებთ ცოტა ბოლოსკენ. ოკეი. ლაშას მე მაშინ ვახსენე. კი ბატონო, და წინათ რაც ახსენეს ალბომ I Nab Salt Shakers. ეს ყველა ჰიტი არის ამ ერთ ალბომში ლაჩატის Murder She Spoke. იმის თქმა დამავიწყდა კიდე რომ Memphis Rap-ში განსხვავებით სხვა ჟანრებისა, რეპის, სხვა განშტოებებისა, ბევრი ქალი იყო. სხვაგან ესე არ ჩანდნენ. მაგალითად, რო აიღო ნიუ-იორკის რეპი თუ რაღაც რა მაუთხ-30-იანებში ქალი ერთადერთი Big Blue Planet-ის Ladybug Mecca მე მგონია მაგის გარდა არავინ მახსენდება და ეგეც ჯგუფის წევრებიდან ერთ-ერთი იყო, რომ ცალკე სოლო ალბომი რო გაეკეთებინა, ხო, საერთო ჯამში ვიცოდით რამდენიმე ადამიანი. ხო. მაგალითად Queen Latifah. აჰა. ხო, MC Light-ი და ანუ ეგეთი ტიპები ვიცოდით, რომლებმაც თელ ამერიკაში მიაღწიეს პოპულარობას, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ აქ Memphis-ზე. რაღაც trash პატარა ჭიჭკვიტი აქ. რომელიც როგორც უკვე ვისაუბრეთ, თბილისში ორჯერ პატარა იყო. კი ბატონო. ხო და მანდ, როდესაც სამი პიზდეცი ქალი ყავს, ლაჩატი, Gangsta Boo და Princess Loco. ეს სამეული ეს ტრიო ეს, რავი რა დავარქვათ Holy Trinity. ეს ადამიანები არიან წამყვანები და ეს ადამიანები, რავი წლების მანძილზე საუკუნეების შემდეგ რომ მოიხსენიებენ ამ ჟანრს, ესენი იქნებიან იმენა ერთ-ერთი ფუნდამენტის ჩამყრელები. მიუხედავად იმისა, რომ რეპს ესე ვთქვათ, ქალები არ უყვარს. შეიძლება ეს იყოს. მე ესე ვიტყოდი, რომ რეპს ესე ქალები არ უყვარს, აუქნა. კაცები არიან იმენა და ლაპარაკობენ იმაზე, ლაპარაკობენ ქალებზე, კაცები ლაპარაკობენ ქალებზე. ნუ Memphis-მა როგორღაც მოახერხა, რომ ეს სამი გიგანტი ყოლოდა და თავიანთი სიტყვა თქვეს, როგორც Gangsta Boom, ისე ლაჩატმა. ჩემთვის აი იმ ტრეკების, რომლებშიც ისინი მღერიან, ყველაზე დასამახსოვრებელი ნაწილი ზუსტად მათი შესრულება არის, იმიტომ რომ ჯერ ერთი ქალის ხმა რაღაცნაირად აი ძალიან უხდება ისეთ ინსტრუმენტალებს, როგორზეც ისინი რეპავდნენ და თან როდესაც ასეთი კაცები დომინანტური და მით უმეტეს ულტრა მასკულინური საბჟანრი არის, როგორც Memphis Rap-ი, აუცილებლად მანდ რო ქალი შემოდის და რაღაცას გებაზრება. თან იგივე აგრესიით როგორც ზუსტად იგივე აგრესიით, ანუ ვერ განასხვავებ, რომ აი უბრალოდ ვიცი რომ ქალია და ხმაზე ეტყობა, თორე ანუ შინაარსით ზუსტად იგივე რაღაცებს და იგივე აგრესიით და იგივე მკვლელობებზე გებაზრება, რაზეც კაცები ლაპარაკობდნენ. ეგ ადრეც მithქვამს, რომ Ten Wanted Men-ის ალბომში რა ქვია იმ ტრეკს Let Me Kill Him-ის ტრეკზე Princess Loco შემოდის Check my activities and me ანუ როგორ შემოდის იცი ბითი არის იმენა დეპისტონი რაღაცა ჩაჭერა სახეში რო გიტყავს ეგეთი და ეს ქალი ზუსტად აზისთან იქამდე რავი ერთი 6 სხვა ტიპი რეპავს და აი არ ჩამოვარდება კი არა მე მგონი იმათზე უკეთესად რეპავს Princess Loco მაგ ტრეკზე და ეგ არ ხდებოდა აქამდე ჩემთვის აი Tommy Wright-ის ტრეკში Still Pimpin დაწუნებული არ ვარ რომელი ქალი რეპერი არის მე მგონი Princess Loco-ა თუ არ ვწდები Tommy-სთან ალბათ Loco იქნება Still Pimpin-ში აუ ისე მაგრა შემოდის ეხა არც ვესწები რომ განვასახიერო ძალიან მომწონს მოკლედ Memphis Rap-ს ქალები ძალიან უხდებიან რა და მგონია რომ აი სხვა ჟანრებში ეგეთი დაფასებულები არ არიან როგორც Memphis Rap-ში არიან და არ ვიცი რატომ არა რო არიან მომწონს რომელი ძველი ქალი რეპერი გახსენდება რომელიც თუნდაც Boiler Room-ში მიიწვიეს რომ პერფორმანსი ქონდა თავისი ასეთი ხო და ნუ ლაჩატი ყავს
მე მგონი არა ეს მეგობრებო თქვენ არ იცით, მაგრამ ეს ისეთი თესლი დინქია, თქვენ პროსტა გონიათ რომ აქ ბიჭები რავი. რა რენდომ რაღაცას სვამთ გონიათ, მაგრამ ფორტოხლის წვენს სვავენ, მაგრამ თქვენ რა სვავთ? პროსტა წარმოდგენა არ გაქვთ, ანუ ეს არის ჩემი აღმოჩენა. თუ გონიათ რომ მე ამის შემდეგ არ გავალკოჰოლიკდები და სახში ყოველდღე ამას არ დავლევ და უბედურის ერთ ადამიანად არ გადავიქცევი, ძალიან ცდებით, მე ხვალ ამას დავლევ. დილით როგორც კი გავიღუზებ, ამის ინგრედიენტები მათ სიواشي მეკნევა ეს თქვენ იცოდეთ. სიგიჟე არის, უბრალოდ სიგიჟე. ისე სიგიჟე არ ჯობია რომ არ იცოდეთ შიგნით რა ასხია თქვენთვის უკეთესი არის. მე მომსპარი ვარ უკვე, მაგრამ ვინც არ ყართ მომსპარი, ჯობია რომ არ მოისმოთ რა. ეს ვიღადა ვიცი რომ ჩემზე მეცვამ. ვერ შერდები ანუ რუსო ძალიან გემრიელია და თან რაც უფრო მეცვა უფრო აი მე ვისრებ ეგრევე შევდა. რატომაც არა ნუ. გაი, მაშინ სავალად მოაყომაროთ 36 Mafia. ერთი მის თქმა დამრჩა რომ 2006 წელს ოსკარი აიღეს ტიპებმა. კი ბატონო. ფილმის საუნდტრეკის გამო. Theme tracks ერქვა Irene is being a pimp too. პიმპისთვის გარეთ ძალიან ძნელი არის მეგობრებო, თქვენ ვერ ხვდებით პიმპისთვის ურთულესი არის არსებობა რა. ძალიან რთულია პიმპი. ისეთი რთულია რომ ოსკარს იმსახურებს ეს ყველაფერი თუ სწორი ფილმი არის. ხო, ძალიან სწრაფია სხვა შორის Memphis-ის არც ერთ სხვა ტრეკს ჯერ ერთი როგორ უნდა წარმოედგინო რომ Memphis ტრეკი ოსკარს აიღებს ოდესმე. მაგრამ 36 Mafia-ს ეგ ქონდა გაჭრილი რომ იმდენად პოპულარულები გახდნენ, თუნდაც იმ Sippin' on some Scissor-ის და Stay Fly ტრეკების შემდეგ. ნუ 2006 წელს მოითხოვეს რომ საუნდტრეკი გაიგეთებია და როგორღაც ოსკარი აიღეს ტიპებმა. რაც აბსურდულად მიმაჩნია ახლაც. მოდი გადავიდეთ აუცილებლად ერთ თემაზე, არტვორკები ალბომის, როგორც კეთდებოდა და მაგის შემდეგ გადავიდეთ საერთოდ რა გამოიწვია Memphis rap-მა, როგორ გადაითარგმნა ის დღევანდელობაში და ახლა რა სახით გვხვდება Memphis rap-ის წარმონაშთი. ეს არის ყველაზე მაგარი ლინკი. დამიცის სულზე ყველა ბეყანაში საერთოდ რაც დამილევია. ერთი მეშვიდე ჯერ ამბობს. იმიტომ რომ სიგიჟე არის, ანუ აი ვსვავ და უკეთ ვარ და თან გემრიელი, ანუ რო ვსვავ, რაღაცები ხო ყლეობა არის ხოლმე. რაღაცებს რო ვსვავ მაგალითად ღვინოს მოდის ქართველება, მაგრამ ანუ აი ღვინოს რო ვსვავ, ყლეობა არის. მაგრამ თან იმიტომ ვსვავ, რომ დათვლე ეს რო ვსვავ მაგაცი არის. და თან თვლები ანუ ღვინას არ შევეცი, არ ჯობია რომ ეს დალიოს ყველა ღვინის სმელმა. ვაფშე საერთოდ. Nice. ესე არა. გიგრე. მე კი მოდი აქედან გადავალ არტვორკებზე Memphis rap-ის ალბომების 90-იანების დასაწყისში, როდესაც ამ ალბომებს აკეთებდნენ ტიპები, იყენებდნენ სტანდარტულ ხერხებს. ან თვითონვე აკეთებდნენ, ან უბანში ვინმეს თუ შეეძლო მსგავსი რაღაც გაკეთება, ან გამოსდიოდა ხელოვნებაში იყო ჩართული ასე შემდეგ, ამ ტიპს აკეთებდნენ. მაგრატელს აიღებდა ეს ტიპი, ამოჭრიდა რაღაც სახეს, სევიდან დაადებდა მანქანას, რაღაც ალიგატორს თავისი ყელსაბამით და რაღაც ტრეშ-ყლეობები რა, როგორც შეეფერება Memphis-ის მოსმენას, როდესაც დაიწყებთ, მიხვდებით, რომ აი იმ არტვორკებში მთელი მუღამი, ანუ ცალკე კატეგორია რა არტვორკები. კი, ბითები განსხვავებულია, კი, flow განსხვავებულია, ეს triplet flow, მაგრამ ამავდროულად განსხვავებული არის ის თუ რანაირად გამოიყურება საერთოდ ეგ ალბომი. არტვორკს ამოყავთ, რომ სახში ვიღაცის ბაიცი არის გაკეთებული რა. ხო, სახში იჩალიჩა ვიღაცამ და. კი. და 90-იანების ბოლოს და უკვე 2000-იანების დასაწყისში შეიქმნა ეგეთი კომპანია თუ რავი დაწესებულება Pen and Pixel Graphics და Pen and Pixel-ი აკეთებდა ჩათვალე აი ალბათ 80% იმ ალბომებისას, რომლებიც გამოდიოდა. ნუ აკეთებდა არტვორკებს ამ ალბომებისთვის. და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის საერთოდ Memphis rap-ის ვიზუალიზაციაში Pen and Pixel Studios და მაგიტომ მინდოდა რომ მეხსენები აუცილებლად ეგ გამანდა. მე მგონი გადავიდეთ უნდა ფონკზე, ტრეპზე და SoundCloud. ფონკი, ტრეპი და SoundCloud-ი არის ჩემი საყვარელი თემა Memphis rap-ზე როცა ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ მე მოსმენელი მაქვს Memphis rap revival-ის ძალიან ბევრი სხვადასხვა გამოსხივება, ასე ვთქვათ, და შემიძლია თავმად თქვა, რომ უმეტესობა არის ყლეობა. უმეტესობა ყლეობა არის, იმიტომ რომ რაღაცას რო უსმენ
სულ მაქვს мотиваცია რომ მეორედ მიუბრუნდე ხოლმე. შეიძლება თავიდან პირველ მოსმენაზე ვერ დავამუყამო, მაგრამ მეორე მოსმენაზე სულ ხოძება რომ დავუბრუნდე ხოლმე. მაგრამ ფონკი, როგორც უკვე ვახსენე, ჩემთვის არის guilty pleasure და SoundCloud მუსიკა Memphis Rap-ის შთაგონებით რაც იდება, ჩემთვის დიდად საინტერესო არ არის. მაგალითად ვახსენოთ Denzel Curry, მაგალითად ვახსენოთ Space Ghost Puppy, მაგალითად ვახსენოთ რაღაცა Boys-ი, Suicide Boys-ი. ანუ აი მაგათ რო უსმენ, ისეთი შთაბეჭდილება შევა, რომ თითქოს ლარპერობენ როგორც Memphis რეპერები. აი Denzel Curry 1-2 წლის წინ გამოუშვა რაღაც Memphis Rap ალბომი, თეთრი ქავერი ქონდა, სახელი არ მახსოვს რა. მეორე. აი რომ მოусმინე მახსოვს რომ მოусმინე და ოკეი, ეს Memphis Rap-ი არის. ოკეი, Denzel Curry მიცის, მაგრამ ანუ ის შთაბეჭდილება არ გამიშთა, რომ კიდე მინდა მეორედ რომ მოусმინო. და Denzel Curry-ის და Florida-ლების სხვა ვეშები რაც არის, აი ზუსტად იგივე გემო დამიტოვა, მაგრამ Memphis Rap Revival-ში არის ორადორი არტისტი, ვინც მგონია რომ ძალიან წარმატებით გააკეთა ყველაფერი და honorable mentions იქამდე ვახსენებ გლოკიანა შენ რო ჩამიგდე nice ეგ ძალიან გამისწორდა თან ანუ ქალი რეპერი რომ Memphis Raps კარგად ასრულებს განსაკუთრებით მისწორდება და ანუ ეგ ტრეკი მაგის კარგი მაგალითი არის რა მაგრამ აი დალშე უმეტესობა ჩემთვის უინტერესო იყო გარდა ორი არტისტის და პირველი არის Lil Ugly Mane რომელიც არის ჩემი ალბათ საყვარელი თეთრი არტისტი, ვინცოდეს მე მომისმენია, ალბათ არა უეჭველი თეთრი საყვარელი არტისტი, ვინცოდეს მე მომისმენია და მის Thug Isolation-ი არის ალბომი, რომელშიც მას შექმნილი აქვს ძალიან საინტერესო განგსტერული, ინტროვერტული პერსონა, რომელიც Memphis რეპერებისგან განსხვავებით თან უნივერსიტეტში ნამყოფი არის და ისეთ სიტყვებს იზახის, როგორიც არის lugubrious. და ასე შემდეგ და ანუ აი მე რას მომწონს ამ ალბომში ის არის რომ ანუ Memphis Rap-ის ერთით აი ზუსტად იდენტურ ვერსიას კი არ აკეთებს Memphis Rap-ისგან იღებს ის რაღაცებს რაც საინტერესო არის, კეჩი არის და თავისი twist-ი აქვს მაგ ყველაფერზე და ესეთი ტრეკები აქვს რომ მოусმინო და დაუკვირდე გასაგებია რომ Memphis Rap-ისგან იღებს ინსპირაციას, მაგრამ თან თავისი იდენტობა აქვს იქ ჩამატებული და აი ვინმე რომ მითხრას რომ Mr. Thug Isolation არის იმ ძველ Memphis Rap ალბომების უკეთესი, რაც ჩვენ გვიყვარს და მოგვისმენია. ვერ შევეწინააღმდეგებოდი ვერავის, იმიტომ რომ მართლა ძალიან ხარისხიანი და ორიგინალური ალბომი არის. და მეორე, ვისაც გავიყვანდი ამ კატეგორიაში არის კლიპინგი, რომელიც უფრო მეტად ინდუსტრიული და ექსპერიმენტალ ჰიპ-ჰოპი არის ვიდრე Memphis-ი. მაგრამ ორი ალბომია გამოშვებული, რომლებიც არც ერთის სახელი არ მახსოვს, მაგრამ აი გარეკანზე, შავ გარეკანზე კბილები თუ რაღაცეები რო ახატია რა. ანუ ორივე ძალიან კარგად აქვს გამოყენებული Memphis Rap-ისგან აღებული ჰორორ-კორი და Halloween-ის მუღამი და ძველი ჰორორ ფილმებიდან აქვს დასემპლილი რაღაცეები. და პაღავდ ერთ ალბომში ფიჩერად ყავს ლაჩატ. და ლაჩატი მან და ერთ-ერთი თესლი ვერსია აქვს, რაც მე მისგანოდეს მე მომისმენია. და მეორე ალბომში ყავს ისეთი ქალი რეპერები, როგორც არის Cam და China და აი ძალიან თესლი არის ეგეც და მგონია რომ აი თან ჰორორი არის, თან Halloween-ი არის, თან აი Memphis-იდან აღებული აქვს ინსპირაცია, როგორი ალბომიც უნდა რომ გააკეთოს, მაგრამ თან ერთ-ერთი Memphis-ი იდენტურს არ აკეთებს. მე მოსმენილი მაქვს ისეთი არტისტები, როგორიც არის DJ Bishop-ი, Kryptonite-ი, Raider Clan-ი და აი მსგავსი სხვა არტისტები და მგონია რომ როდესაც ცდილობენ რომ Memphis-ისგან ძალიან ერთ-ერთი ინსპირაცია აიღონ არ გამოსდით, იმიტომ რომ თესლი Memphis არტისტი რო იყო, თითქოს იმ დროს უნდა ცხოვრობდე, თითქოს აი თუნდაც მისი ბიძაშვილი იყო მინიმუმ ხო ხდები, ანუ იქ უნდა ყოფილიყავი, აი მგონია რომ როდესაც მათგან ინსპირაციას იღებ, მსგავს ალბომს აკეთებ, კარგი არის, მაგრამ ერთ-ერთში ჟღერადობა როდასვა იქ უნდა ყოფილიყავი 90-იანებში და ეხლა რომ მაგას აკეთებ, ეგრე კარგი არ გამოდის. ამიტომ კიდევ ერთხელ ვთქვი, Lil Ugly Mane ჩემი ტოპ 1 თეთრი არტისტი და Memphis Rap Revival-ის საუკეთესო მაგალითი და კლიპინგმა ძალიან კარგად შეძლო, რომ ჰორორ-კორის ვაიბი დაესვა და ჩვენთვის ისეთი ახალი საუნდი შემოეთავაზებინა, რომ თან საშიში იყოს, თან აი ამ წინაპრებს პატივს ცემდეს, მაგრამ თან ზედმეტად მათ არ გავდეს, იმიტომ რომ ვინ ზედმეტად მათ გავდა, რაღაცნაირად არ მომინდა რომ მეორედ მომესმინა რა. ძალიან შორს მივდივარ, მაგრამ აი ქართული ალბომი მინდა რომ გავიხსენო მუნჯი ცრის. ხო, რატომ მინდა რომ გავიხსენო, იცი Memphis-თან ჩემი აზრით არანაირი კავშირი არ აქვს, მაგრამ Memphis Raps რო უსმენთ, იქ ძალიან ხშირად ვიღაცეები არიან, ვიღაცეების ბიძები, ვიღაცეების ძმები, ვიღაცეების მეგობრები, პროსტა ვინც რეპავენ რა.
და დალშე Memphis Rap-ის გარდა მე რა ჰიპ-ჰოპიც მოსმენილი მაქვს, ყველა შემდგარი არტისტი არის რა, რომელსაც კარიერაში რაღაცეები უქნია და მუნჯის შემთხვევაში რაც მოხდა არის, რომ ვიღაც დიდუბელი ტიპი, რომლის სახელიც არ მახსოვს, მაგრამ ძალიან მაგარია, წავიდა, მუსიკის პროდაქშენი ისწავლა, ჩამოვიდა და თავის უბნელებთან ერთად ჩაწერა ალბომი, რომელიც ჩემთვის დღემდე ძალიან საყვარელია, იმიტომ რომ არის აუთენტური, ბუნებრივი და ტიპები, რასაც ბაზრობენ, მჯერა. მაგრამ ეგ ადამიანები, ვინც მაგ ალბომში რეპავენ, არიან აი შენი უბნელები, ხო ხვდები და არა შემდგარი რეპერები რა. პროსტოტიპები რა. პროსტოტიპები და აი პროსტოტიპი რომ რეპავს და შენთვის რომ დასამახსოვრებელი ტრეკია და ბევრჯერ რომ მოусმენ და რო იაზრებ რომ ამას მუსიკალური კარიერა არა აქვს, არამედ პროსტოტიპი არის. შევთვის აი რაღაცნაირად უფრო ახლო და უფრო ბუნებრივი და უფრო საყვარელია, ხო ხვდები და აი Memphis Rap-ზე ზუსტად ეგ ემოცია მაქვს, რაც მუნჯის ცრისზე მაქვს რა. ბაზარი რა. მე სულ მაინტერესებდა რატო ჩააგდე Memphis კლიენტურას პლეილისტი რო გვაქვს მან რომ მუნჯის ტრეკი ჩააგდე მე ვთქვი აი რავი კრიმინალისტი დიბელი არა ჩემთვის ეგ ვაიბი არის ზუსტად რაც Memphis Rap-ში არის რა ვიცი Memphis-ი არა მაგრამ ხო ხდები რას ბაზრობს მან კრიმინალისტი დიბელი პულის ჩალი ნელი ტელეფონს არ პასუხობს ბარი გაღორი ფიქრობ რა უკნა მაგრამ მერე ვააზრები ვიღებ ტელეფონს ყველგან ყლებაზები ფიქრი დიბელი რაღაცა თემა მაგრამ ხო ხდებით რა ანუ აი ვაიბი არის ერთი და იგივე ჩემთვის ანუ აი როცა ვინც რეპავს არის არა შემდგარი რეპერი არამედ უბრალოდ ადამიანი რომელსაც რეპი გამოსდის და რომელიც იქაურობას უყურებს და მაგას ბაზრობს და იქ რა სიტუაციაც ხდება მაგის მედიუმი არის რომ შენთან მოიტანოს ის სიტუაცია და Memphis დიდუბეს ვერ შევადრი იმიტომ რომ დიდუბეში იმდენი მკვლელობა არ ხდება რამდენიც Memphis-ში ხდებოდა მაშინ მაგრამ აი ატმოსფერო ხომს გავსი არის ადამიანებს ხო იგივე რაღაცეები უჭირთ იგივე ემოციები არის ხო თეორიულად რომ რაღაცას ნიშნავს რა ოკეი საინტერესო მიდგომა არის ეგ მე კი წავშალე მაგ პლეილისტიდან ეგ ტრეკი და მე სხვა Memphis ტრეკები ჩავაგდე მაგრამ ანუ ხო მეგდო თავის დროზე რაც თავარია მე დაჟე ეგ ვერ შემამჩნიე რომ წაშალე ეგ ტრეკი იმიტომ რომ ჩემ თავში ჯერ კიდევ ის ბარი გაღორი ისევ მანდარის მაგ პლეილისტში ეხლა რეალურად მივადექით SoundCloud ერას და SoundCloud ერაში რაც ხდებოდა ერთ-ერთი პირველები ვინც SoundCloud-ს აი თუნდაც Raider Clan-ი რა იყვნენ მეგენი იყვნენ ერთ-ერთი პირველები რომლებმაც ვარი არ თქვეს რა ამ random trash რაღაც ახალ წამოწყებაზე რომელსაც SoundCloud-ი ერქვა და მანდიდან ერთ-ერთ მე ჰიტი გაეჩნდა 2013-ში YouTube-ზე რაღაც მილიონობით ნახვები ჰქონდა და აღარ მახსოვს ახლა ზუსტად მაგ ტრეკის სახელი მაგრამ ეგა მუღამი რომ 90-იანებიდან დაიწყო 2000-იანებში გახდა მეინსტრიმი და სადღაც 2008-მდე გასტანა აი ეგ SoundCloud рэპი საერთოდ გაგრძელება ვაფშე რაც მოყვამ ყველაფერს Memphis Raps და ფონკი იქნება თუ ტრეპი იქნება თუ SoundCloud рэპი ყველაფერი წამოვიდა Memphis-ისგან და ტრეპზე იმიტომ გადავედი რომ TI იყო მე მგონი პირველი ტიპი რომელმაც საერთოდ ტრეპ სიტყვა გამოიყენა ტრეპ მიუზიკი რო გამოუშვა თავისი ალბომი მაქედან გამომდინარე მერე წამოვიდნენ ეგეთი ტიპები რომლებიც არიან Dolph-მა როდის დაიწყო 10-ში თუ 12-ში ეგ არ მახსოვს ზუსტად Young Dolph-მა დაიწყო მუსიკის კეთება მაგ დროს და Young Dolph-ი იმენა successor ტიპად გამოდგება რა ამ Memphis Rap-ის გამომდინარე იქიდან რომ Memphis-ი გარდაიქმნა ტრეპად და ტრეპთან ასოცირდება TI, ტრეპთან ასოცირდება Young Jeezy, ტრეპთან ასოცირდება Gucci Mane ეს როჟები იმენა აკეთებდნენ ამას და პერიოდულად ინტერვიუებში გამოდიოდნენ და იძახდნენ რომ იცი რა 3-6 Mafia რო არ ყოფილიყო ჩვენ აქ არ ვიქნებოდითო ერთი რაღაც მინდა ვახსენო კიდე მგონია რომ აი Memphis Rap-ის შთაგონებებს როცა ლაპარაკობთ აუცილებლად უნდა ვახსენოთ Cranky რომელიც დაიწყო Lil Jon-მა ატლანტაში და მან თქვა რომ Memphis Rap-ი რო არა მე არ ვიქნებოდიო
და როცა Cranks ვიხსენებ, უფრო მეტად მინდა რომ Lil Jon-ზე მეტად E40 გავიხსენო, რომელმაც სან-ფრანცისკოში 2006 წლისკენ დაახლოებით ისეთი თესლი მოძრაობა წამოიწყო, რომელსაც დღეს hi-fi movement-ით ვიცნობთ და აი რაღაცნაირი ბომ ცნ ბომ ცნ ბომ the muscle cartel the bus E40 ვა, იმენა არც ვიცი როგორ დაბახასიათო. E40 მგონია რომ აი Memphis-ში უკომპრომისობა და გართობა რომ დატოვო და ეს ოკულტური და სატანისტური და აგრესიული თემა რომ მოაშორო და მარტო ენერგია და აი ეს რომ დატოვო ნიჩიო ეგისა ჩვენ შეება E40 და E40-ის Memphis rap-ის influence როდის გრძნობ იცი? თუ გახსოვს მისი ტრეკი გუდა რომელშიც სემპლავს ჰიჩკოკის Psycho-ს მუსიკას ხო იცი ეგ ფილმი? Psycho ჰიჩკოკის მაგასა კარჩი მაგას არ დაგვირობი ვარ ანა ქავერს ნახავთ ან ჩვენ მერე მოусმენთ ეს ზუსტად არ ვიცი E40 არ იქნებოდა რო არა Memphis-ი და მგონია რომ აი რადგან ჰიჩკოკის ტრეკი დასემპლა ანუ სემპლავს ჰორორ მუვიებს ანუ Memphis-ი აქ მოსმენილი ეგ ჩემი აზრით ეგ ლოგიკური ჯაჭვია არა იასთან იმიტომ რომ E40 თავიდან ფიჩერზე მე მგონი E40 ყავდა 8 Ball and MJG's ფიჩერზე მესამე ალბომზე ყავდა მე მგონი ფიჩერა თუ სწორად მახსოვს და ეგ თემა იყო რომ E40 არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე განსხვავებული ფლოუერი E40 ჩემი ერთ-ერთი საყვარელი რეპერია აი საერთოდ Memphis-დან მოშორებითაც Memphis-ი რო საერთოდ არ არსებობდეს და Memphis-ი რო არასდროს გაგვეხილა როგორც ჟანრი E40 არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი რეპერი აი იმ ტრეკის ნახვა იმიტომ მინდოდა რომ რაღაც მომენტში ამბობს it's a game of cat and mouse და მე თავისი ეძლები ადებს Tom and Jerry Memphis Rap Revival-ზე რამინა იცი დავამატოთ რომ აგლიმეინი ხო ძალიან მიყვარს როგორც Mr. Isolation-ი ისევე Uneven Compromise-ი რომელიც Memphis Rap-ი მთლად არ არის სიმართლე ვთქვათ მაგრამ ერთ-ერთი საუკეთესო 11 წუთია რაც შეიძლება რომ მუსიკაში მოისმინოთ ადამიანს კლიპინგიც მიყვარს ძალიან, მაგრამ ის სხვა Memphis Revival-ი რაც მომისმენია, ცოტა შიშტაბეჭდილებას მიტოვებს, რომ რაღაც დიდი შტაბეჭდილება არ რჩება, ხო ხვდები, ანუ ან ძალიან იგივე საკეთებ, რასაც 90-იანებში აკეთებენ და იქ უნდა ყოფილიყავი და აი როგორც Denzel Curry, აი რაღაცა მარილი მაკლია, ხო ხვდები, ან ვაფშე სხვაგან ხარ და ინსპირაციად იღებ, მაგრამ აი ეგეთი თესლი ტიპი არ ხარ, როგორც ისინი. რომ Memphis Rap Revival-ი თესლად რო გამოგივიდეს, მგონია რომ თესლი ტიპი უნდა იყო რა, პროსტა აი მსგავსი ინსპირაციით ალბომი რო გააკეთო საკმარისი არ არის. ჯერ ძღნერი უნდა გქონდეს ნანახი ცხოვრებაში. ან უნდა უყურებდე დღემდე. კი. მეც მოყვები მაგაში რომ Denzel-ს რაღაც მარილი აკლია. მიუხედავად იმისა, რომ დიდი შრომა და დიდი რისერჩი და ასე შემდეგ ჩადო იმაში, რომ ეგ 2012-ში გამოუშვა ხო პირველი და მერე გამოვიდა მგონი 18-ში თუ. დაახლოებით მაგ პერიოდში გამოუშვა და მე აი ბოლო წლებში დაგვაწია ბოლო ალბომები. ხო ეგ მეორე აღარ მახსოვს როდის გამოვიდა. არც მე. ამათგან მოშორებით კიდე Lex Luger-ი Take-ის რომელიც გარდაიცვალა 1-2 კვირის წინ, 3 კვირის წინ მგონი. მართლა? ხო, ნასალში აყვაფოს ღმერთმა. თქვენ არიცით ეს რა არის პროსტა მეტად. იმენა წარმოგენა ის მაგ რაღაცას ვავე ხა? ისეთი ადამიანები როგორებიც არიან Metro Boomin-ი. ზემოთ ნახსენები Take-ის ტრეპში ნებისმიერი ადამიანი რო გავიხსენოთ, ყველამ თავის დროზე ინსპირაცია აიღო Memphis-ისგან. თემა ისაა, რომ ეს არტისტები არ იარსებებდნენ რო არა Memphis-ი. და full HP-ზე რო იხილები, აი დაახლოებით ეგ თემა არის რა და ძალიან მწუხვარ ვისაც ეს არ დაულევი. დაინახე? დაინახე რა მოხდა? დაინახე რა მოხდა? მე მგონი ეს არის ნიშანი ხო? ნიშანი ეს არის ნიშანი. და იმ პროცესში, როდესაც ლევანი მიირთმევს
Young-Gronis. რა ვიცი, აი, დასაწყისზე ვისაუბრეთ. ევოლუციაზე ვისაუბრეთ. რად გადაიქცა იმაზეც ვისაუბრეთ. რამდენიმე ჩვენი საყვარელი ალბომიც ვახსენეთ და რომლებიც გამოგვჭა საბოლოოდ ჩამოთვალეთ კიდეს, რომლებსაც აი ამ იდეალურ ადგილას გამოვაჩენ. საკაიფოდაც შევთვერით მე და ლევანი. შეიძლება ასეც ითქვას. შეიძლება ასე ითქვას, რომ საკაიფოდაც შევთვერით. ვისაუბრეთ ისეთ სახელებზე, როგორებიც არიან Tommy Wright-ი, 3-6 Mafia, ქალები, ლაჩატი, Princess Loco და Gangsta Boo ათელში და იმ ადამიანებზე, რომლებმაც შემდეგ გააგრძელეს ეს ყველაფერი. მიუხედავად ამდენი ინფორმაციისა, მე დამავიწყდა ერთი ადამიანის ხსენება, რომელიც აუცილებლად მინდა რომ ახსენო. ეს არის Duke Deuce. Duke არის ტიპი, რომელმაც გლოკიანა წამოიყვანა ფრონტზე და წარმოაჩინა როგორც ქალი Memphis რეპერი. წინათ ვისაუბრეთ მაგაზე გაგრას, რომ გლოკიანა საოცრება არსება არის. იმედია მალე დადროპავს თავის ალბომს Duke Deuce. აი აქ გამოვაჩენ Duke-ის ალბომს Mr. Memphis Massacres. Fuck you bitch, I'm a Riverside ho. She's fully homicide ho. ხოდა ეგ გოგო იმედი მაქვს რომ არ შეწყვეტს მაგ აგრესიის გადმოცემას მუსიკით. რაღაცეების მოსმენა ძალიან მომინდა იმენა ის არამწავალ რაღაცეებს მაგრამ მინდა რომ მოусმინოთ. შაუთ-აუთები გავუკეთოთ. შაუთ-აუთები იოს, იმიტომ რომ მიყვარს. მაის. და შაუთ-აუთები ჩემს სიყვარულ ლიზას, იმიტომ რომ იოზე მეტად მიყვარს, მაგრამ იოს ძალიან მიყვარს, მაგრამ ლიზა უფრო მეტად მიყვარსა. ამიტომ შაუთ-აუთ ორივეს და დანარჩენი შაუთ-აუთები. შაუთ-აუთები ასევე ჩვენ ძმა და მეგობარს ლევანს. რატომაც არა. შაუთ-აუთი გავუკეთოთ ასევე რა ქვია იმ კულინარ ძმას? ვერულას. სახში რა ვიყავით ერთხელ მასთან მისული. ვერულას. კი. ასევე შაუთ-აუთი გავუკეთოთ კუქიები რო გავაკეთეთ წვერებიანი ტიპი რა ერქვა, მე რომ გავს. ანჩელს. აუ რა თესლი შაუთ-აუთი არის ანჯელ. და მოდი, იცი რა, თუ შაუთ-აუთებზე გადავდივართ, შაუთ-აუთი ლაშას შუბლაძეს, იმიტომ რომ გაუსწორდება ამას რო ნახავს. ეგეთი ძმა არის ჩემი მეგობარი ლაშა შუბლაძე, ვისაც Memphis Rap-ი მაგრა ევასება. Nice. მოდი თიკოს გავუკეთოთ, იმიტომ რომ თიკოს Memphis Rap-ი უყვარს. მართლა? უეჭველი. Nice. თიკო რომელიც არასდროს არ აუქმებს. არასდროს არ აუქმებს, შეიძლება ხვალ გაუქმოს, მაგრამ დღეს ის ნაკლარ გაუქმებს, რო იცი. მადლობას მოგახსენებ ჩანგურიებს, ყვაჯაჯიებს, ფანჩაჩიებს, იმისათვის რომ გვიყურეთ. ყველა ბაბელმანდებს და ბებერჩუჩექსებს აი უბრალოდ მოკითხვა რო არსებობთ. მოკითხვა რა, ყველას ვაფშე ვისაც გავუსწორდება. კი. თუ ვინმე აქამდე მოხვედით და ამ საათ რა ვიხმართ მომწყვის ამ წუთიან პოდკასტს უყურეთ, ბარემ იქნებ გადმოხვიდეთ და ნახოთ ჩემი და გიორგის პოდკასტი, რომელსაც აუდიო კეივი ქვია. სადაც მე და გიორგი განვიხილავთ განსხვავებულ ჟანრებს, რომლებიც არც თუ ისე ცნობილები არიან. საინტერესოდ ჩვენ ეგრე გონია ყოველ შემთხვევაში. კიდევ ერთხელ მადლობა ლევანს. პირიქით, მადლობა რომ დაამბატიშე და ამ თემაზე ლაპარაკის უფლება მომეცი, იმიტომ რომ ეს ის თემა არის, რაც მიყვარს. და პლუს ის თემა არის, რასაც შენთან ერთად საუკეთესოდ ვილაპარაკებდი, ვიდრე ნებისმიერ სხვა ადამიანთან ერთად. ეს უნდა ჩაგვეწერა აი ხნის წინ. 2 წლის წინ მქონდა დაგეგმილი. მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. შენ რო რაჭაში მიდიოდი გახსოვს რომ რაჭიდან ჩამოვალ და სექტემბერში ჩავწეროთ და ეგ იყო 2 წლის წინ და ზუსტად. კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე რომ ეს საკითხი დიდი ხნის წინ გვინდოდა ჩაგვეწერა რაღაც მიზეზების გამო ვერ მოხდა, რაღაც მიზეზები ვარ მე. რაღაც მიზეზები კიდე მე. და როგორღაც მომახერხეთ რომ ეს ყველაფერი მოგვეყომარებინა, ჩავწერე და იმედი მაქვს რომ რეპერტუარის აყურებლებს გაგისწორდებათ ეგ და ბევრ საინტერესო ახალ ალბომს აღმოაჩენთ.
Tommy right equipment night crossing deep is how I feel kicking it with the W ყველაზე თესლი დრინკი რომლის რეცეპტის თქვენ არ იცით და ვერც გეცოდინებათ იმიტომ რომ თუ გინდათ რომ Young Ron-ის რეცეპტი იცოდეთ და მოხვიდეთ აქ და ჩაწეროთ პოდკასტი იცოდეთ Posse deep is how I creep. Kicking it with TW. Tommy right on the creep. Tommy right, I creep at night. Posse deep is how I creep. Tommy pop the clip into the bomb, played it for